შესრულებად დიდი მადლობა ყველას მობრძანებისთვის. დღეს ვაგრძელებთ ციკლს იმ საკითხებზე საუბარს, რასაც ქვია გეოლოგიური საფრთხეები და სეისმური საფრთხეები კონკრეტულად რიონის ხეობაში და იმედი მაქვს, რომ ყველასთვის საინტერესო იქნება ეს და შემდგომში გავაკეთებთ დისკუსიას. მე მინდა ვთხოვო ბატონ შოთა ადამიანს, რომ გააკეთოს პრეზენტაცია ამ საფრთხეების და დამატებით და მე მგონი ჩვენ არ მოგვესდება ამაზე საუბარი, იმიტომ რომ ნამდვილად ხედავთ, რომ სერიოზული საფრთხეები არსებობს. გთხოვთ ბატონო შოთა. გაქვთ მართვის პულტი, შეგეძლებათ რომ გააზიაროთ პრეზენტაცია. ამრიგად შანს გრაფიკული მასალა ალბათ თქვენ ხედავთ. პირველი სურათი იმის მერე ჩვენ წინა ამისი რამდენიმე გავიდა იმის მერე ველაპარაკეთ. მე კიდევ შეგახსენებთ ძირითად საკითხებს, რას უნდა მიექცეს ყურადღება ასეთი პროექტის განხორციელების შემთხვევაში, როგორიც არის ნამახვანის ჰიდროელექტროსადგურების კასკადის მშენებლობა. ამიტომ პირველ რიგში დავიწყე იმ ტოპოგრაფიული საფუძველით, სადაც არის ნაჩვენები, აგერ ხედავთ ქუთაისის ზევით, რიონის ხეობაში ჟონეთი, მერე ნამახვანი და ტვიში, სადაც ეს ყველაფერი უნდა განხორციელდეს. ასეთი მშენებლობა, თანაც ეს პროექტი შემოვიდა როგორც უალტერნატივო, ასე იგი ალტერნატივობა ნიშნავს იმას, რომ უნდა გაკეთდეს ჰიდროელექტროსადგურების კასკადი დამბებით და წყალსატევებით. ნებისმიერი ამ საკითხში შეხედული ექსპერტი პირველ რიგში გასინჯავს, არის თუ არა ასეთი პროექტის განხორციელება ადამიანებისათვის, მოსახლეობისათვის, გარემოსათვის უსაფრთხო, როგორც სიცოცხლის, ასე ჯანმრთელობის, ასე საკუთრების და ასე გარემოს და სხვათა მხრივ. ვილაპარაკეთ და გაჩვენეთ შემდეგი სლაიდი, რომ უპირველეს ყოვლისა ასეთი პროექტის განხორციელების შემთხვევაში უნდა გაითვალისწინო რეგიონის სეისმურობა, იწიზრების საკითხი, რას წარმოადგენს, სად მდებარეობს ეს. თქვენ ხედავთ ამ რუკაზე, კარგად არის აღნიშნული, აქ არის 358,000-ზე მეტი შემთხვევა მიწისძვრისა, ყველაფერი ეს არის შავი წერტილებით დანიშნული და აქედან მყაფიოდ ხედავთ თქვენ სეისმოაქტიურ გლობალურ ზონებს. ჩვენი ქვეყანა აი აქა, შავი ზღვა, კასპიის რეგიონი, მთლიანად კავკასია და მიმდებარე ტერიტორიები არის სეისმოაქტიური გლობალური სარტყელის ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილი. ეს არის თავისებური ზონა, ამას ქვია გეოლოგიური ტერმინოლოგიით ლაპარაკობთ, კონტინენტური კოლიზიის ზონა, სადაც ორი კონტინენტი, ერთი ეს არის აფრიკა-არაბეთის კონტინენტი, სამხრეთით, ჩრდილოეთით ევრაზიის კონტინენტი შეეჯახა ერთმანეთს გეოლოგიურად ახლოს წარსულში და ეს პროცესი შეკუმშვის, დეფორმაციების, მასთან დაკავშირებული მიწისძვრების გრძელდება და გრძელდება. შემდეგი სურათი, რაც მე აგრეთვე გაჩვენეთ, უკვე კონკრეტულად იმ რეგიონის გეოლოგიური და ტექტონიკური რუკა არის თავისი მიწისძვრების ეპიცენტრების ჩვენებით, რომელსაც ქვია ჩემი
მასშტაბლებლის მიერ არის გამოყოფილი ეს როგორც ძალიან საშიში, ძალიან აქტიური ტექტონიკური ზონა. ამას ქვია კახეთი რაჭის ზონა. მთლიანად დიდი ზონა არის 100 კილომეტრების სიგრძის, როგორც აღმოსავლეთით და დასავლეთით. კონკრეტულად ამ ნაწილს კი აი აქ ჩვენ ამას ქვია რაჭა-ლეჩხუმის ნაკერი ზონა. Switch zone ინგლისურად ვთქვა. რომელიც ძალიან აქტიურია და აი შემდეგ სურათზე ახლა გეოლოგიური ფორმაციებს თუმცა იყოს ჯერ აი მარცხნივ თქვენ ხედავთ იმ პირობით ნიშნებს რომლებიც რითაც აღნიშნული არის მიწისძვრების ეპიცენტრები. აი ფორმა მიუთითებს თუ რა სიღრმეზე არის ჰიპოცენტრი ამა თუ იმ მიწისძვრისა. ფერი მიუთითებს რიხტერის სკალით მაგნიტუდას. ყველაზე მაღალი არის 6-დან 7-მდე წითელი ფერით და სხვადასხვა სიღრმეების მიხედვით დავაგებული და შემდგომი არის მწვანე ფერით და ჩვენები ეს არის 5-დან 6-მდე. ეხლა გადავიდეთ შემდეგ ნახაზზე. ესე იგი ეს ფერები მოაცილე გეოლოგიური იგივე დარჩა. თქვენ ახლა უფრო ადვილად და მკაფიოდ ხედავთ როგორ არის განაწილებული მიწისძვრების ეპიცენტრები ამ ტერიტორიაზე. ყველა წითელი ხაზი არის მსხვრევაზე. რღვევა გეოლოგიურად სადაც ლითოსფერო არის გაწყვეტილი და ძალიან აქტიური მოძრაობის თვალსაზრისით ან დეფორმაცია მიდის ქერქის და ლითოსფეროსი შეკუმშვა თუ გაჭიმა თუ ნაწევია სხვადასხვა კინემატიკის არის. ახლა წინა შეკრებაზე დაისვა საკითხი უშუალოდ ის ადგილი სადაც დაგეგმილი არის აგერ ხედავთ თქვენ ტვიში ნამბოხაინის ზონეთი აი ეს ნაწილი. ახლა მე ამას გავადიდებ აი ამ შემდეგ სურათზე აი ესა ამ შემთხვევაში თქვენ მთელ ამ რიონის ხეობას ხედავთ ქუთაისის ზევით. იქ სადაც უნდა დამბები და წყალსაცავები გაშენდეს და იმ მიწისძვრებს მე ლურჯი ფერის რაც არის და ჩვენები ეს არის 4-დან 5-მდე მაგნიტუდა რიხტერის მაგნიტუდა. რაც შეეხება მწვანე ფერით აღნიშნულებს ეს არის 5-დან 6-მდე. ეს 5-დან 6-მდე მაგნიტუდის მიწისძვრები დამანგრეველი მიწისძვრები ეს ძლიერი მიწისძვრების კლასი არის. და ხედავთ თქვენ arch to shores ამ რიონის ხეობიდან სადაც დაგეგმილი არის ხესების შენებლობა არის რამდენი მწვანე ნიშანი ნაჩვენებელი ძლიერი მიწისძვრის ეპიცენტრისა. შემდეგ სურათზე შემოვიდეთ აბა შემდეგ სურათზე. ესე იგი თუ თქვენ ფლობთ გისის პროგრამას ნებისმიერი ეს მიწისძვრა შეგიძლიათ გავახსნათ და მიიღებთ რომელ მიწისძვრასაც გახსნით იმის პარამეტრებს. აგერ მაშინ მეგონი ჩანს პარამეტრები არა? ესე იგი რა არის? როდის, ესე იგი წელი, თვე, რიცხვი, საათი, წუთი, წამი, რა ადგილას კოორდინატები გეოგრაფიული, რა სიღრმეზე არის ჰიპოცენტრი და სხვადასხვა მაგნიტუდა რა სიდიდის არის. აგერ აი მაგალითად აქ ხედავთ 5 და 29. შემდეგი ყველა ეს მწვანე ესე ამოვიღე ახლა თვალსაჩინოებისას რომ იცოდეთ ვიცოდეთ რა მიწისძვრები უკვე არის განხორციელებული როდის. ის პირველი რომელიც გაჩვენეთ არის 1908 წელს. აქ მარტო ინსტრუმენტული პერიოდის მიწისძვრებია და არა ისტორიული ისტორიული მე კიდე გიჩვენე ცალკე. შემდეგი მიწისძვრები ის მთელი გროვა არის რიონის ცხენისწყლის წყალგამყოფზე. სულ დაახლოებით 15 კილომეტრის მანძილზე რიონიდან. ეს არის 508 1957 შემდეგ ჩავიაროთ ახლა განაჩენები ეს არის სულ 57 წელი არის და არის 5 და 1 შემდეგი
5 და 62. 6-თან ძალიან ახლო არის და შემდეგი 5 და 62 იგივე. ხო, აი ასეთი არის ფაქტიური სურათი. ეს არ არის ვინმეს რაიმე ინტერპრეტაციული, ეს არის გაზომვები და გიჩვენებ. მერე როგორ ხდება ეს გაზომვები, ვინ არის ჩართული ამაში, საიდან ვიღებთ ინფორმაციას. ამ მონაცემების გათვალისწინებით იყო ასეთი საერთაშორისო პროექტი ყაუსინ, სადაც გიჩვენეთ, ესე იგი დაახლოებით 30 ექსპერტი შეერთებული შტატებიდან და კავკასიის ქვეყნებიდან, აზერბაიჯანი, სომხეთი, საქართველო და თურქეთიდან მონაწილეობდნენ. რომელთაც დადოს უკვე შემაჯამებელი ინტერპრეტაციული მასალა, რომლებიც გვეუბნებათ რა იქ ქუთაისს ხედავთ. ქუთაისის თავზე თუ ჩვენ ახლა რიხტერის მაგნიტუდიდან გადავალთ ინტენსივობაზე, არის 12 ბალიანია, ეს არის მერკალის სისტემა, 10 ბალი, 9 ბალი და 8 ბალი. აი ესეთი ბალიანობის ტერიტორია არის ის, სადაც ჩვენი კოლეგები აპირებენ ააშენონ ჰიდროელექტროს სადგურების კასკადი დამბებით და წყალსატევებით. შემდეგი ძალიან მნიშვნელოვანია გრუნტების საკითხი, ანუ მიკროსეისმური რაიონება. გრუნტების რა არის იმის მიხედვით როგორი გრუნტია კიდევ უფრო საშიში გახდება, კი არ დაიკლებს იწვევების სიძლიერე. და აქაც ისევ ხედავთ, ესე იგი როგორი არის 10, 9, 8, ასეთი არის სეისმური შეფასება და ეს შეფასება კი არ არის ერთეული ვიღაცა ერთი მეცნიერი, ორი მეცნიერი, არამედ დიდი საერთაშორისო პროექტების მრავალწლიანი მუშაობის შედეგია. ეს ერთ დღეში და ორ დღეში არ კეთდება, ამას წლები ჭირდება ყველაფრის ამის შესწავლას. აი ზოგიერთ ყველაფერი ეს ქვეყნდება, ასე გასაკვირი ის არის, რომ ამ პროექტში ვერ დაინახავთ, რომ მასალას იცნობენ. მიუხედავად იმისა, რომ არის ანგარიშები, პუბლიკაციები, არის გაგძალომა. აი შემდეგი. გააგრძელეთ ბატონიშვილ, უბრალოდ ხმა შემოვარდა უცებ. ხო. აი იდეა ეს გამოქვეყნებული არის ჩვენი ამერიკელი კოლეგების მიერ კალიფორნიიდან. რა არის ნაჩვენები, აქ აღნიშნული არის იგივე ტერიტორია, თავისი ერის მექანიზმებით, რომელიც გეუბნება როგორი მოძრაობა იყო იქ, სადაც არის წყარო, ჰიპოცენტრი, ვიწრო წყარო იყო, შეკუმშვა, იყო გააჩინვა, იყო გააწევა თუ იყო კომბინაციები, ყველაფერი შესაძლებელია, ყველაფერი გამოქვეყნებულია, გაურკვეველია, რატომ არ არის გამოყენებული მასალა. შემდეგი მეც კი გამოვაქვეყნე ასეთი მასალა 95 წელს, 92 წელს ანკარაში გავაკეთე მოხსენება და მერე გამოვაქვეყნე ამ კონფერენციის რომელში ეს ორი შტო ძლიერი ვიწროებისა დაწყებული ჯავიდან ამბროლ გაურამდენ. ეს მონაკვეთი სულ რიონის ხეობაშია, მისათავშია. სიგრძე, სადაც ეს ყველაფერი გამოვლინდა როგორც დავანგრეველი ვიწრო, არის 70 კილომეტრი, განი 30 კილომეტრი არის. ასეთი არის ის სურათი. შემდეგი აქ ჯერესა ასეთ მოვლენებს მთელი მსოფლიოს სპეციალური სადგურები იწევს. აი აქ არის ნაჩვენები სეისმოსადგურები, სადაც იწერება ეს ყველაფერი, მიდის განზოგადოება, დამუშავება და შემდეგ მერე პუბლიკაციები და მერე იქნება კატალოგები, რომელიც ხელმისაწვდომია ყველასთვის, ვისაც ეს აინტერესებს, ვინაიდან გავიხსენებთ მით უმეტეს ქალბატონი ნინო აქ არის, რომ
გარემოსდაცვითი კანონმდებლობა გვალდებულებს ყველას, რომ არ შეიძლება იყოს დამალული ან საიდუმლო ან კონფიდენციალური ის მონაცემები, რომელიც შეეხება გარემოს უსაფრთხოებას, გარემოს უშიშროებას. ყველაფერი უნდა გასაჯაროებული უნდა იყოს მიუხედავად იმისა, რომ სახელმწიფოს მიერ შესწავლილი, კერძო-პირის მიერ შესწავლილი. შემდეგი ეს კიდე ჩვენი ახლომდებარე ტერიტორიები, ეს ყველა წითელი სამკუთხედი უჩერებს სეისმო სადგურებს. როგორი ყურადღებით, როგორი დაკვირვებით, რამდენი ხარჯი არის გაღებული იმუშაოს და როგორი არის ის მოწოდება ინფორმაციისა. შემდეგი აი ის რაც მე წინა იმაზე გიჩვენეთ, ესე იგი ძირითადი მიწის ბიძგის შემდეგ, რომელიც რაჭა იმერეთში მოხდა, ეს ძირითადი ბიძგი იყო საჩხერესთან ახლოს. მერე შემდგომი ისაც ავტერშოკები ქვია გაგრძელდა 2 თვის მანძილზე, მაგრამ ამით კი არ გათხოვებულა. შემდეგი 92 წელს ბარისახოს ძლიერი მიწისძვრა მოხდა. ამავე ესე იგი კავკასიონის სამხრეთ ფერზე, აგრეთვე ხედავთ თქვენ, აი სად მოხდა ეს ბარისახოს, აი აქ არის და ის მიწისძვრები, რომელიც მთელ აბზოლუტურ ზონაში კავკასიონის გასული. ეს ძალიან აქტიური სეისმურად აქტიური სტრუქტურა არის, რომელიც კავკასიონის სამხრეთ ფერზე აგერ აფხაზეთიდან და კიდე რუსეთის ნაწილიდან აზერბაიჯანი კასპიის ზღვამდე გაყვება. ეს არის გამოქვეყნებული რუსეთში, მაგრამ ინგლისურენოვანია. შემდეგი სურათი რომ 5 და 6 5.5-ია ეს სინამდვილეში 2019 წელს მოხდა ასევე საქართველოში ონის ზევით და შემდეგი სურათი ამ სურათზე თქვენ ხედავთ ლურჯი ფერებით დატანილი არის მიწისძვრის ეპიცენტრები ინსტრუმენტული პერიოდისა. ესე იგი, როცა ჩვენ უკვე სადგურები გაგვაჩნია, სეისმური სადგურები და ვიწერთ ავტომატურ რეჟიმში სეისმოგრაფი იწერს ყველა მიწისძვრის მის პარამეტრებს და რაც შეეხება ეს ყავისფერი რაც არის ნაჩვენები, ეს ისტორიული მიწისძვრებია, რომელიც აგრეთვე იყო და ძლიერი მიწისძვრები იყო იგივე ამ რეგიონში. აი ეს სამი გადალოა აქ რიონი აღარ არის აქა და მასალას ნახავთ ესეკრელი ისტორიულ წყაროებში. შემდეგი სურათი ესეც გამოქვეყნებული არის ერთ-ერთი სტატია ჩვენი ეს უკვე ჩემი სტატია არის. ყველა ეს რღვევა დანომრილი არის და აღწერილი არის. აღწერილი არის ანგარიშებში არის მოცემული. აი მაგალითად 18 ნომერი არის ტყიბულის რღვევა, რომელზეც მოხდა ის 5 და 6 მიათედი მაგნიტუდის მიწისძვრა. 15 არის რაჭის რღვევა, რომელიც აქ რიონს მიუყვება, მერე ლეჩხებში გადმოდის, მერე გრძელდება. აი გეგეჭკორის მიწისძვრები არის მასთან კიდე დაკავშირებული, ესე იგი სამეგრელოში და ასე. ეს ცნობილი ეს ყველაფერი პუბლიკაციებშია მოცემული და როგორ შეიძლება რომ არ იცოდეს ვინმე. ეს ისა ქალბატონის დახმარებით მივიღე ის მასალა,
რომელიც შეეხება ამ პროექტს, სადაც აღწერილია ეს პროექტი, იქიდან გამოვიყენა ძირითადად აი ნამოხარის თესების კაშხლის პროექტი, ეს გეოფიზიკური სამუშაოები, რომელიც შეასრულა ზურაბ ჯავახიშვილმა და კიდე კოლეგებმა გეოფიზიკის ინსტიტუტიდან, ეს კიდე გეოლოგიური და ისევ გეოფიზიკური გეოლოგიის ინსტიტუტის მიერ შესრულებული შედეგები. აი ეს 2008 წლის მასალები აქვს ამათ წარმოდგენილი, აი გაჩვენებთ. არაფერი ახსიახლე, არაფერი არ არის, იგივე შეფასება არის. ესე იგი 8-9 ინტენსიობა, ბალი ინტენსიობა. შემდეგი არის ეს ბატონი თამაშიძის მიერ შედგენილი და მისი ჯგუფის მიერ იგივე სურათი არაფერი გაიოლებისაკენ არა ჩანს. შემდეგი სურათი აი ხედავთ 9 და 8, ხო? აგერ ხედავთ ეს 8 და 9. ბალიანობა, არა მაგიტო და ბალიანობა. ხჩი გამოწია რომ ხო რა არის ამ ტექსტ აი მოკლე ტექსტია მოიხდე რომ ვიცოდეთ რომ ავტორები აღნიშნავენ რომ ეს არ არის სპეციალური გამოკვლევა. ეს არის გასაშუალებული მონაცემები. სპეციალური გამოკვლევა გრუნტების შესწავლით იმისათვის რომ თქვენ კარგად გაიგოთ როგორი არის აჩქარება უფრო დამძიმება რომ ვთქვათ. არ გაკეთებულა. თუ არ გაკეთებულა, საინტერესო როგორ აშენებენ, როგორ შეიძლება ამის ანალიზზე აშენება პირდაპირ აშენებით დაწყება. აი მე სურათი რაჭის მიდირდა უკვე გაჩვენეთ. რაჭის 7 ბალიანმა მიდირამ, აი საჩხერეში როგორც ჩამოანგრია, როგორც დაანგრია ეკლესია. მაგრამ რაჭა იმერეთის მიდირა ისეთი დიდი მსხვერპლი არ მოყოლია, როგორც სპიტაკს. ჩვენთან დაახლოებით 100 ადამიანი დაიღუპა, თუმცა 100 ადამიანი ცოტა. ერთმა მიდირა ამდენი მასპიროვნება, მაგრამ ჩვენ თუ ავიღებთ მეორე მაგალითს სპიტაკს. იქ ისერად რა დაემართა სპიტაკს. იქ დაიგრა 3 ქალაქი მაინც. ერთი ეხლანდელი გიუმრი არის თურქეთის საზღვართან, ადრე ლენინაკანი ერქვა, დიდი ბელადის საპატარცემლოდ. მეორე არის ეს კიროვაკანი ერქვა. ადრე არის კიდევ დაამთავრეს, ხო? და ეს კიდევ სულ არის სპიტაკია, ხო? რატომ მოხდა ასეთი რამე? ახლა 7 მაგნიტუდიანი მიწისძვრა იყო. იმიტომ რომ ჩვენმა მეზობელი ქვეყნის კოლეგებმა რატომღაც ჩათვალეს, რომ ჩვენთან რა უნდა ძლიერ მიწისძვრას და ავაშენოთ ესე იგი ბლოკიანი სახლები, დიდი სახლები, ქალაქები და არ გაითვალისწინეს ის, რაც იყო ცნობილი. რომ ესეც ნაკერი ზონაშია გეოლოგიურად, აქ არის აფრიკა-არაბეთის ფილის საზღვარი ევრაზიულ ფილასთან. ესეთი ზონები ძალიან საშიშია მიწისძვრების თვალსაზრისით უნდა იცოდეს ადამიანმა და გაითვალისწინოს. და საშინელი გრუნტები. არაფერს ანგარიში არ გაუწიეს, იმიტომ რომ უნდა ავაშენოთ ჩვენს გჭირდება და შედეგი ესე იგი 25,000 თუ ეშერა დაიღუპა, რამდენი დასახი ჩირდა და რამხელა მატერიალური ზარალი მიიღეს, იმიტომ რომ აი ეს მოვიდა ვიღაცა თქვა, კი, კაცო, უნდა ავაშენოთ. შემდეგი სურათი. ესე იგი მე წინა ლექციაზე ვთქვი, რომ თვითონ
მიწის რა თვითონ კი არ ყოლავს ადამიანს თუ იქ არავინ არ ცხოვრობს არავინ არ დაიღუპება მაგრამ მიწისძვრები პროვოცირებას ახდენს მეწყრების, ზღვაების, ჩამოქცევების, ღვარცოფების ეს არის რაჭაში არის იმერეთში საჩხერის ზევით სოფელი ხახიეთა რომელიც ღვარცოფით დაიფარა რამდენიმე წუთში არა და ერთი ბეწო ღელიან მდინარეც კი არ იყო იმან ასამდე ადამიანი იმ სხერბლა ცოცხალი არაფერი არ გადარჩა არც ცხოველები არც ფრინველები რაც კი იმ სოფელში იყო და ეს არის ერთადერთი მიწისძვრა რაჭა იმერეთის შემთხვევაში და შემდეგ ესე ჩახწერილია გამოქვეყნებულია ეს არის მაგალითად ჩორდი ეს არის ონის სამხრეთით ჯეჯორა არის მდინარე იქ შედაკადი და იქ იყო ბარაკის საბადო და პატარა სოფელი მთლიანად მოისპო არაფერი არ დარჩა მისგან შემდეგი არის სოფელი შქმერი ეს არის რიონის მარცხენა ნაპირზე რომ წამოვალთ თქვათ ონიდან თუ მოვდივართ ამბროლაულისაკენ ის არის ის მეწყერი არის აღწერილი გამოქვეყნებული და ის არის სწორედ ესეც ის ხახიეთა არის რაც მე სურათით გიჩვენეთ ჩემი გადაღებული სურათით და არის კიდევ ხომ სურათი ეს ყველაფერი არის ჭუის სასწავლებელი რაღაცები რაც მშენებელმა უნდა გაითვალისწინოს და პროექტებელმა უნდა გაითვალისწინოს და გადაწყვეტილების მიღებმა უნდა გაითვალისწინოს ჩვენ აზრს უზიარებთ აუდიტორიას და საზოგადოებას თორე ჩვენ არა ვართ გადაწყვეტილების მიღები ან ორგანიზაცია ანტიროვნებები აი წინა შეხვედრაზე ლაპარაკი მქონდა იმასთან დაკავშირებით რომ ზოგიერთი ჩვენი კოლეგა თუ სხვები ფიქრობენ რომ ისე დამბას ამაშენებთ რომ ვერაფერსაც ვერ დააკვირს მიტინგა არ არსებობს ესეთი რაღაცა არ არსებობს და აი ეს გეოლოგიის და სეისმოლოგიის ყველა საუნივერსიტეტო სახელმძღვანელოში რომელსაც ასწავლიან შეერთებულ შტატებში და ევროპაში აი ეს ვაიონტის შემთხვევა აღწერილი არის დასურათებული არის ეს არის იტალიაში 1963 წელს იყო ფაქტები ვაიონტი მიწისძვრაც კი არ დაჭირდა ფერდობი იყო არამდგრადი როგორც კი დაიწყო წყალსაცავში წყლის დაგროვება და დასველდა გრუნტი აი ხედავთ აი ეს არის წყალსაცავი აი ხედავთ ეს ჩამოიქცა 200 მილიონი კუბომეტრი მყარი მასა ესე ქალი მთელი ის წყალი გამოდევნა წყალსაცავიდან ამან გადაანგრია დამბის ზედა ნაწილი წუთებში ჩამოვიდა დასახლებაში და მთელი ქალაქი გაანადგურა მეორე შემთხვევა რომ აი იაპონელები ისე აშენებენ რომ მიწისძვრა მოხდება და არ დაინგრევა სახლი კი არ დაინგრა აი გადაბრუნდეს სახლები წაიქცა ხო მრავალსართულიანი სახლი წარმოიდგინეთ ახლა ის ხალხი რომელიც ამ სახლებში დაუშვათ ან ეძინა ან ტელევიზორს უყურებდა და თავისი ტელევიზორი თავში ხვდება ხო ამიტომ არ არსებობს ასეთი გაიოლების არავითარი საფუძველი იმისთვის რომ ჩვენ ისეთ ავაშენებთ რომ ასე ვერაფერს ვერ დააკლებს ხო მეგონდა ამთავრე ხო და კიდევ რის თქმა მინდა რომ
ჩვენ შემთხვევაშიც, სხვა შემთხვევაშიც არსებობს პრობლემა ელექტროენერგიისა და იმაზე უფრო სუფთა განახლებადი რესურსი როგორც არის მდინარეები, სხვა რა არის, კიდევ შეიძლება იყოს, მაგრამ ეს ერთადერთი საუკეთესო რესურსი არის და უნდა გამოვიყენოთ. უნდა გამოვიყენოთ, იყენებენ და უნდა გამოვიყენოთ კიდეც. მაგრამ სად შეიძლება ჯებირებიანი, დამბებიანი და წყალსაცავებიანი ჰიდროელექტროსადგურები. იქ, სადაც არის დიდი ტერიტორიები, დიდი ვაკე ტერიტორიები, სადაც არის წყალუხვი მდინარე, აი დაუშვათ რუსეთში, ვოლგა, დუნაი ევროპაში, მისისიპი, სულით შეერთებულ შტატებში იქ არის წყალუხვი მდინარე, მაგრამ არ არის ვარდნა. ამიტომ ადამიანი იქ დააგუბებს ხალხს, რომ ხელოვნურად მიიღოს ვარდნა. ჩვენ და რა ვარდნა კიდევ ჩვენ მდინარეებს გიჟებივით მოდიან მთიდან, ხო? გამოვიყენოთ სხვა მეთოდი, აპრობირებული მეთოდებია, გვირაბებით, არხებით. ახლა ბოლოს და ბოლოს ჩვენი წინაპრები და არა მარტო წინაპრები, მთაში მაცხოვრებელი მდინარის პირას გააკეთებს არხში და შეიყვანს წყალს თავის ეზოში, მოწყავს წყალს გამოიყვანს ასმენს, წისქვილს შადავს და შემდეგ. ესე იგი ეს რასაკურია დღეს ისეთი ტექნოლოგიებია, რომ არხების და გვირაბების გაყვანა არ არის ბევრად უფრო იოლი და ბევრად უფრო იაფია, რომ ის იყოს ალტერნატივა დაგუბებით და დამბების ჰიდროელექტროსადგურებისა. ამიტომ მე პირადად ასეთ რჩევას მივცემდი ჩვენ საზოგადოებას, ხალხმა გადაწყვიტა ბოლოს და ბოლოს. რატომ უნდა ჩაუდოთ, მოხდება არ მოხდებაზე არ არის, რატომ უნდა ჩაუდოთ ქუთაის და მიზევის განლაგებულ სოფლებს ნაღმები. ვიღაცას გონია რომ არაფეთქდება, მაგრამ შეიძლება აფეთქდეს. თუ ნაღმს არ ჩავდოთ, არც არაფეთქდება. ელექტროენერგიასაც მიიღებ სხვა ალტერნატიული მეთოდით. ეს მინდოდა მეთქვათ მათთვის. მადლობს ყურებლებისთვის. დიდი მადლობა ბატონიშოთა საინტერესო მოხსენებისთვის. მე მინდა ვთხოვ კოლეგებს, ვისაც აქვს შეკითხვები, გთხოვთ. Sergey Brashishevich, ბატონიშოთა შეიძლება ერთ შეკითხვა? ამ ბოლო ხანში რა როდის იყო აი ამ რეგიონში მიწისძვრა? როდის? აი ამ ჩვენ სადაც ახლა უნდა აშენდეს ჰიდროელექტროსადგური, ბოლო რომელი წელიწად როდის იყო ბოლო მიწისძვრა? გააჩნია როგორი, აი 5-დან 6-მდე მიწისძვრები იყო 57-ში. აჰა. მაგრამ უპრობლემალი სულ არის. სულ არის რომ 4-დან 5-მდე ყოველ შემთხვევაში 3-ზე უფრო დაბალ საერთოდ არ ვაქცევთ ყურადღებას. თუმცა ის აქცევია. მე რომ აქ დავიტანო ყველა მიწისძვრა, რომელიც კი თქვა ჩაიწერება სეისმოსადგურების მიერ, თეთრ ადგილს ვერ ნახავთ, ყველაფერი გაშავდება. ამიტომ აღარ დაგვაქვს ჩვენ ისინი, ხო? ამიტომ გიჩვენებთ, ჩვენ როცა ახლა ვაკეთებთ ხოლმე სეისმოაქტიური სტრუქტურების რუკას, 5-დან ზევიდან ვიწყებთ. 5-დან ზევით. შეიძლება როდის იყო ამ წინა ამ თქვენ შეკითხვას გავცემ პასუხს. ასევე დავამატებ რაც ბატონმა შოთამ თქვა, აი ბოლოს როდის იყო და ასე შემდეგ. ეს წინა ბატონ შოთას წინა ლექციის დროსაც შევეცადე რომ განმემარტა და დღესაც განმარტავ ამას, რას ნიშნავს ბოლო დროს როდის იყო. გაგრა ჯავის რღვევა არის ერთიანი სტრუქტურა,
რომელიც არის ასეთი ტექტონიკური სტრუქტურა, რომელიც არის სეისმოგენური, ანუ სეისმოგენური სტრუქტურა, სადაც მიწისძვრები ხდება. მაგრამ ამ სტრუქტურას გააჩნია ასეთი თვისება, სეგმენტური აქტივობის თვისება. თუ თქვენ აიღებთ, თქვათ, დანაკვირვების სეისმურობის რუკას, ბოლო 100 წლის განმავლობაში, როდესაც ინსტრუმენტული პერიოდი ჰქონდა საქართველოს, მიმდინარეობდა ინსტრუმენტული მონიტორინგი, თქვენ ნახავთ, რომ რაჭაში, რაც ბატონმა შოთამ აჩვენა, დაახლოებით საშუალო მაგნიტუდა იყო 3 და 5 და ისიც მონიტორინგის სისტემების არ ქონის გამო, ანუ სადგურების, ხშირი სადგურების ქსელის არ ქონის გამო, ფაქტობრივად დაბალ მაგნიტუდებზე მონიტორინგიც ვერ მიდიოდა, მაგრამ საშუალო იყო დაახლოებით მაგნიტუდა 3-იანი და უფრო ნაკლებიც. ანუ რეალურად ერთი პერიოდი საერთოდ მიწისძვრებს ვერ პოულობდით რაჭის რეგიონში. ახლა ძალიან ნათლად ჩანს ეს სეისმურობის ანალიზი, როცა გააკეთებთ იგივე გაგრაჯავის ზღვებისას. მაგრამ 91 წელს იქ მოხდა კავკასიაში ყველაზე დიდი მიწისძვრა. რეგისტრირებული ინსტრუმენტულ პერიოდის განმავლობაში. ანუ ეს მიწისძვრა თავისი სიდიდით და მახასიათებლებით გაცილებით არა, მაგრამ დიდია თქვათ სპიტაკის მიწისძვრაზე. ახლა ეფექტი სხვა ფაქტორია სეისმოლოგიაში, მაგრამ აი სიძლიერით და გამოყოფილი ენერგიით, ხო? რაჭის მიწისძვრა არის სპიტაკზე ძლიერი. მაგალითად, გაირღვა, აი გაგრაჯავის სეგმენტს, გაგრაჯავის ზღვას, რასაც ვეძახით და ის გრძელდება ვიდრე კასპიამდე. 2012 წელს გარღვევა მოხდა ბაქოს სეგმენტის. 1992 წელს ბარისახოს მიწისძვრას რომ ვეძახით. იქ უკვე აი ამ სეგმენტის აქტივობაა და ბატონ მაშოთან კარგად იცის, ასე ვთქვათ, დასავლეთის სეისმურობა და დასავლეთის ფრთა გაგრაჯავის ზღვებისა საკმაოდ განსხვავებულია ვიდრე აღმოსავლეთისა კახეთის ფრთა. ანუ იქ შუაში ჩვენ განსხვავებული სტრუქტურები გვაქვს. ამიტომ ფაქტობრივად ეს არის სეგმენტური აქტივობა და ის რომ ბოლო 100 წლის განმავლობაში ან შეიძლება 500 წლის განმავლობაში ლეჩხუმის სეგმენტი ან ენგურის სეგმენტი არ გარღვეულა, ეს არაფერს არ ნიშნავს. ეს არის ზუსტად ის მომენტი, როდესაც თქვენ გეხმარებათ გეოლოგია და არა სეისმოლოგია. სეისმოლოგია არის სეისმურობის ანალიზი, გეოლოგია არის ტექტონიკური სტრუქტურების ანალიზი, რომელიც აი ასე შერწყმულად მუშაობს. გეოლოგიასთან საერთო არ აქვს კაცო. არა, ბატონო ვერ გავიგე? შეიძლება. გეოლოგიასთან ესე გადაგული ერთი ჯაჭვია და ერთი რგოლია, რომ სადგა საზღვრის გატარებაც კი შეიძლება. არ შეიძლება, ხო? ვერ ჩვენ მე მაგალითად საერთოდ არასოდეს არ გამიტარებია საზღვარი და სეისმოლოგიაში. ერთია ეს. მაგრამ გეოლოგია გეხმარება თამაში ტექტონიკურ, ან გეოლოგიური აღწერა სეისმური პროცესების. ასე რომ თქვათ, იგივე და გამომრჩა ბატონი შოთაც დამეთანხმება, გამომრჩა ჩხალთის მიწისძვრა 1964 წლის, როდესაც ჩხალთის სეგმენტი გაირღვა, მაგნიტუდა 6 და 4 იყო მაშინ. გაგრაჯავის სტრუქტურაზე. ასე რომ ეს ასე დროის ფაქტორია. შეიძლება 10 წელიწადში მოხდეს, შეიძლება 50 წელიწადში მოხდეს, შეიძლება 100 წელიწადში მოხდეს. პრობლემა რაშია, იცით რომ აი ეს ბოლო მიწისძვრა არა გვაქვს გამოკვლეული ზუსტად დიდი მიწისძვრა, რასაც პალეოსეისმოლოგია აკეთებს და რასაც არაერთხელ მივანიშნეთ ჩვენ, რომ ეს არის გასაკეთებელი და არაერთხელ მივიღეთ უარი 2015 წლის შემდეგ, რომ რა არის აქ კონკრეტულად გასაკეთებელი, როცა აფასებთ საფრთხეს. ახლა, როდესაც ასე ვთქვათ, ჩამოდის სპეციალისტი ან ადგილობრივი სპეციალისტი, რომელიც ვერ ერკვევა ასეთ საკითხებში, ძალიან რთულია კომუნიკაცია ამ ხალხთან. როდესაც თქვათ არც სოდნა გააჩნია და ამ რეგიონის და არც თქვათ სურვილს ვერ ხედავ ადამიანთან ადამიანში და მეცნიერში რომ მან ფუნდამენტური კვლევა ჩაატაროს რაც ბატონმა შოთამ თქვა. ასე რომ ბევრი ფაქტორია რაც არის გასათვალისწინებელი, როდესაც ჩვენ ვამბობთ რომ აქ სრულყოფილი კვლევა არ ჩატარებულა და არ ვიცით საფრთხე ბოლომდე. აი ეს მინდოდა რომ ერთი შეკითხვა მაქვს, ქალბატონო ნინო, შეიძლება ქალბატონ ჩვენ ახლა რო შევიკრიფეთ და რაზეც საუბრობთ, მაინც ნამახვანი არის ჩვენი ცენტრი, ხო, ამის ნამახვანის ახალმა დირექტორმა განაცხადა, რომ მას არ ჭირდება კვლევები, მას ჭირდება არსებული დოკუმენტაციების
დოკუმენტაციის ვალიდაცია. სადაც ალბათ მისი გაგებით აი ეს რაც ბატონმა შოთამ მოყვა, რაც ხალბატონო თემლება არის ჩადებული. ეხლა მეკითხები ამ გამოჩენილ ხალხს და სპეციალისტებს და პროფესიონალებს. თქვენამდე იყო მოსული ეს დოკუმენტაცია, რომ გენახათ, არის თუ არა თქვენი ნაფიქრალი, თქვენი ინფორმაცია ჩადებული ნამახვანი გესის დოკუმენტაციაში. მაგას ვამბობ ზუსტად ბატონო ჩემო, რომ არ არის. არ არის. არ არის. მაშინ ხალბატონ თეა რა ძალა გაქვთ ესე თქვა თუ ცოტა უხეშად. რა ძალა გაქვთ რომ სიტყვაზე აღუდგეთ წინ რომ სანამ ეს არ იქნება ამის გათვალისწინებით რაც ბატონმა შოთამ და თქვენას ეს არ აშენებს ძალა გვაქვს რამე საზოგადოებად მე ჩვენ სამეცნიერო წრეებ ვაფიქსირებთ ამას რომ არ არის და ვაფიქსირებთ არა დღეს ბატონო ჩემო ხა ესე არავინ არ იფიქროს ბატონ თამას რომ ეს მოდის ამაზე საუბარი 2015 წლიდან არა არც ვლაპარაკობ მაგას უბრალოდ 2015 წლიდან ჩვენი სამეცნიერო ჯგუფი ინტენსიურად აფიქსირებს ამ პრობლემას ჩვენ გვქონდა არაერთი კომუნიკაცია ყველა წარმომადგენელთან გინდა მთავრობიდან გინდა ენკა კომპანიას ენკა არისო მაშინ ნორვეგიული კომპანია იყო როცა ჩვენ ამაზე გავამახვილეთ ყველაც ირიდებს ამას თავს იმიტომ რომ ირიდებს ამაზე თავს რაც ბატონმა შოთამ თქვა რომ იმ სიმძლავრეზე დავთვალოთ რაც რეალურად უნდა დაითვალოს ამ რეგიონში იმიტომ რომ ძალიან სასიშიშია და სეისმოლოგიის გარდა აქ არის ძალიან სუსტი და ცუდი გრუნტების არსებობის პრობლემა, რომელიც ერთიურად ზრდის რისკს, ხო? იმიტომ დაშლილია ყველაფერი. ხა ბატონო ტყულა კი არ თქვა, ეს არის ნაკერი ფაქტობრივად, ხო? ნაკერი ზონა, ამ ნაკერში არის ყველაფერი დამსხვრეული. იქ რომ ხაზები, წითელი ხაზებია, ეს მსხვრები ზღვებებია, ყველა თლიანად სტრუქტურულად არის დამსხვრეული სტრუქტურა. ბატონო, ხალბატონო, გავაგზელებ აქ, ეს ერთიურად ზრდის დანახარჯებს, არავის არ აწყობს ეს. აი ახლა რა ხან თქვენს რომ არიან უცხოელი სპეციალისტები და იმათ უნდა გადავცეთ და იმათ უნდა შეამოწმოთ. აი რა უნდა შეამოწმონ იმათო თუ ეს გაკეთებული არა. ბატონო თამას კორექტულად შეიძლება ერთი რამე ვთქვა უცხოელი სპეციალისტები პირველ რიგში მთავრობის განცხადებიდან გამომდინარე იკითხება ესე რომ ეს გადაეცა იუსტიციის თვითონ ხელშეკრულება გადაეცა პირველ რიგში. არა ეს გასაგებია. ეს მესმის, მაგრამ რაც ბატონი კაკოიძახის, ნოემბერს 1 ივნისისთვის უნდა გაკეთდეს, ჩვენ ველოდებით, იმიტომ რომ ენკა გამოგვაგვიცხადა, რომ ჩვენ დამატებითო ვაკეთებთო კიდე დამატებით კვლევას. ანუ სადღაც 1 ივნისისთვის დასრულდება კიდევ ერთი ანგარიში სეისმიკასთან და გეოლოგიურ სისტემებთან დაკავშირებით. ბატონო, მაგრამ წინა შეხვედრაზე ბატონმა შოთამ ბრძანა, რომ ეს 2 თვეში ვერ გაკეთდებაო და. არა. მე მესმის, რასაც თქვენ ბრძანებთ, მე კორექტირებასთვის ვთხოვე, რომ ეს არის გაკეთება. რაც არსებობს დღეს, ყველაფერი არის იცის გალბატონმა თეამ ბატონო შოთასაც შევეცადე ყველაფერი გადამეცა და ეხლა დასაწყისშივე ბატონმა შოთამ აღნიშნა რომ რაღაცები ვერ მოიკითხა ამ დოკუმენტებში. ესე არ არის ბატონო შოთა. ალბატონო ნინო თუ შეიძლება ბატონო შოთასთან მე თქვენ კი ბატონო. იარ მე თქვენ რამე? არა ხო მარიტყოდით თქვა თქვენ რა ნახეთ დოკუმენტაციაში რაც მიიღეთ. იგი პირველ ყოვლისა სანამ კიდე დავუშვეთ ახალ კოლეგებს გადავა. ძველი კოლევა გამოიყენა ვინმე არა ჩანს ამაზეა ლაპარაკი არა ჩანს რა გამოკვლევა უნდა იქ რომ 7 მაგნიტუდის მიძინო მოხდა იქვეა ხო თქვენ ფიქრობთ რომ რიონის შუა წელზე არ მოქმედებს რა ცოტა ზევის მოხდა ის ხო ყველაფერს დაანგრევს იქიდან თუნდაც იქ მოხდეს არაფერი არ არის გამოყენებული და ნებისმიერი ნორმალური ექსპერტი უცხოელი იქნება თუ სადავური იქნება აქაური იქნება პირველ რიგში უნდა გაეცნოს არსებულ მასალას რა უკვე მოხდა და რა უკვე ვიცით არ არის გამოყენებული ეს არ არის გათვალისწინებული არ არის გათვალისწინებული აი ბეჟან თუთფერიდან მილაპარაკა წინა იმაზე რომ ამას ოკრიბა ქვია ამ ნაწილს, ხო? ოკრიბის ანტიკლინორიუმია, იქ სადაც არის ტვიშის ქვევით და ჟონეთამდე. არის აგებული ვულკანოკლასტური ქანები, ძირითადად.
რომელიც ძველი ვულკანური, რომლებიც საოცრად დამსხვრეულია, დანაპრალებული, დაბზარული, ძარღვებით შევსებული, ბარიტის ძარღვები, კალციტის ძარღვები, ფოროვნება და მე კიდევ უამრავი რამე. ძალიან ღრმად ჩაჭრილი ხეობა, ძალიან არამდგრადი ფერდობებია. ორივე მხარეს, იქითაც და აქეთაც. ბატონო შოთა, ეს რომ მივწერე ენკას ოფიციალურ წელში, რა დამიბრუნდა, იცით წელში, აი რაც ახლა ბრძანეთ თქვენ მე რომ უთხარი. ოფიციალურ წელში დამიბრუნდეს პასუხი, რომ თეა გოდოლაძემ არ იცის, მანდ ვულკანური ქანებიაო. ეს იყო მაგარი ქანებიაო, ვულკანური ქანებიაო. აი ასეთი უმეცრების დემონსტრირება იყო იმ წერილში, მე არ ვიცი ვინ სპეციალისტმა დაწერა ის, ადგილობრივმა გამცა პასუხი თუ უცხოელმა ექსპერტმა. ძალიან ვაფრიალებენ ხოლმე, რა ქვია, უცხოელი ექსპერტების სახელებს. ზოგიერთი ისეთი უცხოელი ექსპერტია, რომელთა რეპუტაციაც ეჭქვეშ დგას და ეს არავისთვის არ არის, ყველაფერზე ხელის მომწერი არიან მესამე ტიპის ქვეყნებში. ასე რომ აი ასეთი წერილი მაქვს მიღებული კომპანიისაგან, რომ თურმე ესე იგი გაგრაჯავის რღვევაზე ვულკანოგენური ქანები ყოფილა და ამიტომ ფრუნტები არის ძალიან ალბათონთია ვინ აწეს ხელს მაგ წერილს? კომპანიის დირექტორი იმ დროს ეს არის კი, გასაგებია. არ მოაწერდა ამ წერილის ავტორი ვერ იქნებოდა, თქვა ხელის მომწერი ვერ იქნებოდა ეხლა მეცნიერი ხო იქედან, მაგრამ აი წარმოიდგინეს ასეთი პასუხი მაქვს დაბრუნებული ბარან ოზგენისაგან, როგორ და ბატონო შოთა წარმოიდგინეთ რა უმეცრებასთან არის ერთი უმეცრებაა და მეორეც ერთი იცით რა არის უტიფრობაც არის და ეს უტიფრობა ბევრჯერ შეემჩნა ბარანოზგენს მით უმეტეს ჩვენთან ურთიერთობაში, როდესაც შემოვიდა ის და როდესაც უთხარით, უბრალოდ რასაც თქვენ ბრძანს ამბობთ ახლა, დაახლოებით აი ეს ტექსტები, როდესაც ჩვენ გავაჟღერეთ, ფაქტობრივად უტიფარი პასუხები მოვიდა მისგან, როგორც კომპანიის ხელმძღვანელისაგან საფუძვლიანი კვლევების შესახებ. ეხლაც არ მაქვს იმედი, რომ ვინმე საფუძვლიან კვლევებს აკეთებს, იმიტომ რომ ესეთი ხმები მომდის ჩემი უცხოელი კოლეგებისაგან, რომ ნუ კატასტროფაა. დიდი მადლობა, გთხოვთ ბატონო აკაკი, გთხოვთ თქვენ გინდა დაწესოთ. დიახ, ბატონებო, აი ესეთი კითხვა ჩვენ წინა შეხვედრაზედაც დავშვით, ეხლაც გვიყალიბდება ეს კითხვა. მოგეხსენებათ, ძალიან მნიშვნელოვანია საბოლოოდ ჰიდროლოგიური მოდელირების საკითხი. ძალიან ბევრი რისკ ფაქტორი არის. აი თქვენ რაც ბრძანეთ, ბატონო შოთა, 5.68 რიხტერის მაგნიტუდით, ესე იგი, ფაქტიურად აი ამ ასეთი მიწისძვრის შემდეგ ვინმეს საქართველოში აქვს თუ არა შესწავლილი, თუ გნებავთ რაჭის მიწისძვრის შემდეგ თვითონ აი ამ ტერიტორიაზე გრუნტების, ესე ვთქვათ, მეწყრული პროცესების განვითარების საკითხი. რამდენად გაიზარდა ეს პროცესი, გამიგეთ, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი ერთ-ერთი რისკ ფაქტორი არის სწორედ აი ამ ჰიდროლოგიური მოდელირების, ესე ვთქვათ, თვალსაზრისით. იმიტომ რომ ჩვენ გვეუბნებიან, რომ იცით რა, შეიძლება აი ამ 10 მეწყრიდან სულ რაღაც აი ერთობლივათაც რომ განვითარდეს 200,000 კუბური მეტრის მეტი არ ჩამოვა, ესო ჩვენო დეტალურად აქ გვაქვს შესწავლილი. ანუ ერთი სიტყვით, ერთია თქმა რომ აქვს დეტალურად შესწავლილი, მაგრამ მეორეა კვლევა, რომელიც ფაქტიურად რაღაც გარკვეული მეთოდოლოგიით და სამეცნიერო, ესე ვთქვათ, დასკვნა იქნება, ხო, ჩამოყალიბებული. ფაქტია, რომ ჩვენ ამას ვერ ვხედავთ, არ ვიცით. აი არის ესეთი რაიმე გაკეთებული? მე მგონი რომ არა, მე მგონი არა, ვიცი რომ არა. ვინაიდან რაჭის მიწისძვრის მერე საერთოდ გაუქმდა გეოლოგიური სამსახურები. იცით რომ დაიხურა გეოლოგიის სამმართველო და შემდეგ ინსტიტუტები ძალიან გააღრიბდა არაფერი საშუალებები, მაგრამ არავითარი სერიოზული თუ კარგი სამუშაოები ამ რეგიონში არის გაკეთებული მეწყრების და ასეთი ეს არის ემილ წერეთელმა, რაც თავის დროზე შეაგროვა მონოგრაფია გააკეთა 200,000-იანი რუპიები გამოსცა იმის მერე. ყოველ შემთხვევაში ესეთი მოწყვლადი რეგიონები, სადაც
მიწისძვრა იყო იგივე რაჭა იმერეთ იგინა სხვა არაფერი მსგავსი არ ჩატარებულა ვერ მაჩვენებს რომ რიონის ორივე მხარე უნდა შეისწავლო ხო და აი კიდევ მიუბრუნდები ვაიომინგს რა მოხდა ვაიომინგში როგორც კი დაიწყო წყლით შევსება დაიწყო ქანების გაჯირჯვა ხედავენ მონიტორინგი არის იტალიელები უყურებენ როგორ დაიწყო ცოცვა ხო მე ჩამოინგრა ხო სად არის ჩვენთან ასეთ სამსახურები რომ ჯერ თვინ ჩაატარა თუნდაც ასეთი 58 წელს არის შედარებით კიდევ აი პირველი პროექტი რო იყო ნამახვანი იქ იმუშავე 58 წელია და მე კიდევ რაღაც რაღაცები სადაც ზუსტად პატარა ადგილები შეისწავლეს რომ წყლის გაჯირჯვის შემთხვევაში რა ხდება როგორ ხდება მე არაფერი სერიოზული არ კეთდება იმიტომ რომ აღარ არის სამსახურები გასაგებია. მადლობთ სამწუხაროდ ბატონი ემილი ვერ შემოდის ტექნიკური მიზეზების გამო, მე ვიცი რომ მას რაღაცა პრობლემები შეექმნა. ბატონო ბეჟან, ხომ არ გნებავთ რამე? ერთი მე ზოგადი ხასიათის შეკითხვები მექნება, ხალბატონ ნინო, თქვენთან. ჯერ ერთი დიდი მადლობა მინდა მოგახსენოთ იმისთვის, რომ ჩვენ მოგვეცით საშუალება შეკრების და მეც მაგალითად პირადად კონკრეტულად ამ რეგიონის მიმართ ძალიან ბევრი ბატონის შოთას მოხსენებებიდან გავიგე. ერთი რამ მინდა ამ ჩვენ მოხსენებას თუ ვინმე უსმენს ან თუ რამე შედეგი მოყვება ეს ერთი აუცილებლად მოყვება მაგაში დაიწყო ხალბატონინო უნდა დავაყენოთ საკითხი რომ რატომ არის ასეთი უნდობლობა გამოცხადებული ჩვენი მეცნიერების მიმართ რატომ მაინც ექსპერტი უნდა ჩამოვა ექსპერტი მოითხოვს ჩვენი მეცნიერების ნამუშევარს და რაღაცას გააკეთებს კაცმა რომელმა ბატონის შოთაზე მაგ ახლა ლაპარაკი კონკრეტულად ადამიანმა რომელმაც თავისი მთელი ცხოვრება მოანდომა ამ რეგიონების შესწავლას და ჩამოვა კაცი ახლა და იტყვის იმას რაც ბატონის შოთა ეს არის ჩვენი ისა და ამიტომაც ეს უნდობლობის რაღაცა უნდა გადავლახოთ და უნდა მივიტანოთ იქ რომამდე რომ ჩვენი ექსპერტები ჩავსვათ ჩვენი ადგილობრივი ხალხი ჩავსვათ რომ ასეთ იმასა თუ ფულის ხარჯვა გვინდა და მივცეთ სხვას ეს სხვა ამბავია მე გეთანხმებით ბატონო ბეჟან და საერთოდ ზოგადად ვფიქრობ რომ ეს არ არის ამ შემთხვევაში მარტო მთავრობის პრობლემა ეს არის ზოგადად საზოგადოების იმიტომ რომ როცა დაიწყო საუბარი იმაზე რომ ჩვენმა ექსპერტებმა უნდა შეაფასონ ის დოკუმენტაცია რაც არის წარმოდგენილი თუნდაც დავარქვათ ეს ვალიდაცია თუ რევიზია დღევანდელი მთავრობის განცხადებით კაფეოთ წერია რომ რევიზია უნდა გაკეთდეს ყველა იმ ნაშრომის რაც არის გამოქვეყნებული უბრალოდ დადებული პლატფორმაზე მე მოგაწოდეთ თქვენ მისამართები სად შეიძლება ეს იყოს ჩამოტვირთული აქაც კი ზოგიერთმა ჩვენმა საზოგადოების წარმომადგენლებმა გამოთქვეს აზრი რომ არა ჩვენ ქართველებს ვერ ვენდობით მარტო უცხოებს ეს არის ძალიან ცუდი რამ იმიტომ რომ ვთვლი რომ ეს არის ის პრობლემა რომელსაც ჩვენ საბოლოო ჯამში ვაწყდებით მეც ვერ დამაჯერებთ რომ ჩვენ გეოლოგიური სკოლის ზე უკეთესად ვინმე იცის ჩვენი გეოლოგიური მდგომარეობა და ჩვენ უფრო კარგად ვიცით რა სიტუაციაა და როგორი პრობლემების წინაშე შეიძლება დავდგეთ ძალიან პატარა მეწყერძეც კი ჩვენების დასკვა ყოველთვის მართლდება უფრო უკეთესად ვიდრე ნებისმიერი უცხოელი ექსპერტის მიერ ჩამოყვანილი ამიტომ ამაში აბსოლუტურად გეთანხმებით და ვთვლი რომ ფართ ის რაც დაიწყეს დღეს და რაც გვაქვს დღეს საშუალება რომ ყველა დოკუმენტს გავეცნოთ ჰიდროელექტროსადგურის მშენებლობის ეს უნდა გაგრძელდეს ნებისმიერ საქმიანობასთან მიმართებაში ყოველ შემთხვევაში საზოგადოებისთვის ყველა დოკუმენტი უნდა იყოს ხელმისაწვდომი ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ორგანიზაციისთვის საქართველოს მწვანეთა მოძრაობისთვის რომ ქართველმა ექსპერტებმა გვიყვან პირველ რიგში რა შეიძლება და რა არ შეიძლება გაკეთდეს და ვთვლი რომ ჩვენების წვლილი ჩვენი ქართველი ექსპერტების წვლილი უფრო მაღალია ამ საქმიანობის გადაჭრაში ნებისმიერ საკითხის გადაწყვეტაში ვიდრე
ნებისმიერი უცხოელის, იმიტომ რომ ჩვენ ეს ვტკივა, ეს ჩვენი ქვეყანა. ბატონშოთა, ერთი შეკითხვა მაქვს თქვენთან, რომელიც ძალიან მაინტერესებს მე პირადად. ბატონმა აკაკიმ პრინციპში ეს შეკითხვა უკვე თითქმის დასვა, მაგრამ მე მაქვს ერთი სერიოზულ პრობლემას ვხედავ ერთ რამეში. ფილტრაცია, რომელიც ყოველთვის ახასიათებს ესეთ დიდ კაშხლებს, გამოიწვევს თუ არა ქვედა ნაწილში, ქვედა ბიევში რიონის კიდე დამატებით ეროზიულ და ასე ვთქვათ მეწყრულ პროცესებს. ალბათ, რამდენად ძლიერი იქნება და გააჩნია როგორ იქნება ფილტრაცია, როგორ ქანების შესწავლა არის სწორედ იქ საჭირო, სადაც თქვენ ამ დაგვებებას გააკეთებთ, ხო? რა სიზამს როგორ გაატარებს ეს მაგალითად ენგურის კაშხლის შემთხვევაში იქ კირქვებში იყო, მასიური კირქვებში, იქ კარსტი და ასეთ მოვლენა იყო. აქ სხვანაირი ქანებია, აქ ძალიან განსხვავებული ქანებია. ტვიში სხვანაირი არის, ნამოხვანი სხვანაირი არის, სხვა ქანები არის, ჟონეთი კიდე სხვა ქანები არის. ყველაფერს უნდა შესწავლა. სანამ შენ დაიწყებ და გადაწყვეტილებას მიიღებ, მანამ უნდა უსწრებდეს წინ კვლევა. და რატომ უნდა უსწრებდეს? იმიტომ რომ ეს არ არის 1 და 2 დღის ამბავი, რომ მიხვედი, ნახე და ყველაფერი გაიგე. ესე არ ხდება. დრო უნდა და საშუალებები უნდა, სპეციალური კვლევა უნდა და ისევე მეორე მთელი ხეობა არის ორივე მხარეს შესაძლებელი. ანუ თქვენ ამბობთ, რომ ეს ხეობა განსხვავდება იმით, რომ ეს არ არის ერთგვაროვანი ხეობა პირველ რიგში, დავიწყებ ალბათ ეს. რა შეკვეულია, აქ არის კირქვები, აქ არის თიხები, აქ არის ვულკანოკლასტური ძები, რომელიც 170 მილიონი წლის შინადელი არის. ის ვინც ამბობს, რომ ვულკანური ქარი მაგარია, ის გულისხმობს დღევანდელ ქარს, მაგალითად. ხო, ეხლა გუშინ ჭირო ამოიფრქვა და გაცივდა. ეს ჯერ ერთი ვულკანოკლასტიკაა და არა ლავებია. იქ არ არის თითქმის არ არის ლავები. ძალიან დამსხვრეულია, ძალიან პოროვანია, დაბზარულია და ჩვენი საბადოები ბარიტისა სწორედ აქ არის, მექვენა საბადოები. საბადოები იქ არის, სადაც ჰიდროთერმული პროცესები, ძარღვები, ნაპრალები, სიღრმული ქანების ხსნარების შემოსვა უნდა ხდებოდეს. სულ ეს არ არის მაგარი. ბატონშოთა. ბატონშოთას იმას გავაგზავნებ, ჩვენ ისე არ გამოგვივიდეს, რომ აი ძირ გატეხილ ჭურჭელში ვასაც წყალი. ძალიან უნდა ამას დეტალური შესწავლა და კვლევა იმ ქანებს ბატონშოთამაც რა მოახსენ. ეს არის აქ ძალიან საშიში ისეთი ქანების ურთიერთობა და ისეთი ჯერ ერთ ტექტონიკა რას უშობა და მე თვითონაც არა ლითოლოგიურად ესე მძრაები, ამიტომაც მართლა ეს საკითხები ძალიან უნდა იყოს წამოწეული, თორემ მე მინდა გთხოვოთ კიდევ ერთხელ ეს დოკუმენტი რაღაცა კვლევები გარკვეული, რაღაცა კი არა კვლევები, იქ არის ბურღვებიც გაკეთებული, ბურღვით სამუშაოები, რამდენიც მე მომეცა საშუალება გადახედვის, მარტო გადახედვის. და მინდა გთხოვოთ ბატონ ბეჟან თქვენც და ბატონშოთაც, რომ იქნებ გადახედოთ ამ დოკუმენტაციას, ნახოთ და ხომ არ არის კიდე რამე დამატებითი საჭირო, იმიტომ რომ ჩვენთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ჩვენ სრულფასოვანი სურათი გქონდეს. ბატონ დათოს უნდა მოვესალმე პირველ რიგში, მე მგონი რაღაცის თქმა და ბატონ აკაკის. მოგესალმებით კიდევ ერთხელ ამ შესწავლებთან დაკავშირებით ფილტრაციასთან მინდოდა კითხვა მინდოდა დასმა რაც გულისხმობთ კაშხლის ტანში ფილტრაციას თუ ბუძეში თქვა თუ საცემენტაციო ფარდის გარღვევიდან დაწყებულ ფილტრაციას. იმიტომ რომ კაშხალზე საერთოდ არ გქონდათ საუბარი. ხო, გასაგებია, კაშხალზე არ არის დანარჩენი ფიზიკო-მექანიკური, მე გადავხედე ფიზიკო-მექანიკური შესწავლა, თქვა და იგივე ბურღები, რაც ქალბატონმა ნინომ ბრძანა. დღესაც ამ მასალას ვკითხულობ, ჩატარებულია. შეიძლება ვიმსჯელოთ მოცულობებზე, თუმცა
ნამდვილად არის ჩატარებული და ძალიან საინტერესო იქნება უნივერსიტეტის გეოლოგების შეფასება იმ მოცულობებზე. მე მინდა გავაკეთო ასევე შედარება, თქვათ, აიქოლდის მოთხოვნებს, საერთაშორისო მოთხოვნებს ამ ტიპის კაშხლების შენებლობაზე, წინა კვლევებზე რაც არის და აი ამ შეფასებასაც გავაკეთებ ჩვენ, მაგრამ უნივერსიტეტის პროფესორის შესწავლა და პოზიციები ძალიან საინტერესო იქნება ამასთან დაკავშირებით. რაც შეეხება სხვა კვლევებს, დღესდღეობით რამდენადაც ჩემთვის ცნობილია, დღესაც მიმდინარეობს კვლევები და იგეგმება, თქვათ, გარკვეული მოწყობილობების მონტაჟი ხეობაში და ჩვენ დაგვირდნენ ქალბატონი ნინოც იყო იქ და დაგვირდნენ რომ 1 ივნისის შემდეგ გარკვეული კვლევების შედეგს მოგცემენ. ეს არის ერთწლიანი სამუშაო, რომელიც 1 წლის განმავლობაში მიმდინარეობს და შედეგს 1 ივნისს უნდა წარმოადგინონ და გადმოგცემენ ამ კვლევასაც, ამ საბოლოო კვლევასაც. გარდა ამისა, საუბარი იყო, თქვათ, მონიტორინგის სისტემის მონტაჟზე, სხვადასხვა მიმართულებით. აქ იყო საუბარი, მინდა გითხრათ, ფილტრაციულ კვლევებზე, იყო, თქვათ, მეწყერების კომპლექსურ გამოკვლევებზე, თქვენ ვზამდებოდით ბატონი აკაკი, სადაც ეს გითხრეს, რომ ეს მიმდინარეობს უკეთანხებაა. მიმდინარეობს, კი, მაგაზეც იყო მიმდინარეობს, თუმცა ძალიან საინტერესო კვლევაა მეწყერებზე. თუ დამიჯერებთ, წავიკითხეთ და იმიტომ იტალიელების აი სატელიტიდან, რომელიც პირველად ვნახეთ და ეხლა ვკითხულობ, მართლა საინტერესო კვლევაა ჩატარებული. რაც შეეხება გათვლებს, მე მაგალითად საკმაოდ მაღალ მაგნიტუდაზეა, თუმცა გათვლა იმ სამგანზომილებელია და მე კითხვა მინდა პასუხი დაუბრუნო დღეს მაგალითად სამწუხაროდ, ჩვენ და სამწუხაროდ არც ერთ კვლევით ცენტრ საქართველოში არ აქვს ლეგალური სამგანზომილებიანი დინამიური ამოცანისთვის გათვლის შესაბამისი პროგრამული უზრუნველყოფა. ამიტომ ჩვენ შეიძლება დავადგინოთ შესაბამისი მაგნიტუდა, შეიძლება დავადგინოთ შესაბამისი აჩქარებები, თუ დადგინდა საერთოდ და თქვათ მოდელირება გავაკეთოთ გაცილებით მაღალ ჩვენ რეალურად რატო არის უცხოელის ამ პირობებში აუცილებლობა, იმიტომ რომ ჩვენ არ გაგვაჩნია ეს პროგრამული უზრუნველყოფები. ეს არის პრობლემა, რომ ჩვენ მაგალითად სამგანზომილებიანი ამოცანას, ყაშხალი, ფუძე, წყალსაცავი სტატიკაზე შეიძლება კიდევ ვინმეს ჰქონდეს რაიმე პროგრამა, მაგრამ დინამიური ამოცანის გადაწყვეტაზე მაინც უნდა გამოვიყენოთ ის ცნობილი პროგრამული უზრუნველყოფები, რომელსაც რეკომენდაციას უწევენ იგივე აიკოლდი და ამ შემთხვევაში უცხოელის გამოყენება ძალიან აუცილებელი ხდება. თორე მიმაჩნია რომ ქართული სპეციალისტები ყველა მიმართულებით უნდა იყოს ჩართული ამ კვლევებში და როგორც დაგვირდნენ რომ გარკვეული სპეციალისტები არიან ჩართული და გარკვეული ჩაერთვებიან აი ამ შესწავლების შემდეგ თუ დადგება რაღაც ამოცანები და წარმოადგენთ გარკვეულ ამოცანებს, რომელსაც მიიჩნევს ეს კომისიას ვერ დავარქვევ, გადაწყვეტილება და კონსენსუსზე მივალთ, რომ ესეთი სამუშაოები არის ჩასატარებელი. ეს აგვა გასაკეთებელი ბატონო დავით, იმიტომ რომ ეს დაუმატებდა ისა, რაც შეეხება დამატებითი რა არის გასაკეთებელი? დიახ, მე ამიტომ დღესაც მინდა გავიმეორო, ყველა ამ ტიპის ნაგებობისთვის დიდი კაშხლების საერთაშორისო ორგანიზაციას აქვს შესაბამისი ბიულეტენები, რეკომენდაციები, ყველა კვლევის მიმართულებით, თუ რა არის აუცილებელი. მე თუ ნებისმიერ თქვენთანაც, მე ქალბატონ ნინოსაც ვუთხარი, თუ ვინმეს ექნება მოთხოვნა, შემიძლია გადმოვცე ეს ბიულეტენები, რათა შედარდეს იმ საერთაშორისო გამოცდილებებს და მოთხოვნებს, თუ რა არის ამ ტიპის ნაგებობებისთვის აუცილებელი მსოფლიოში დღეს. ისე ეს კარგი იქნებოდა ბატონო დავით, რომ გადმოგცეთ, იმიტომ რომ ჩვენ ფართო საზოგადოებას გავაცნობთ და ყველასთვის იქნება საინტერესო. ბევრი ახალგაზრდა გეოლოგისთვისაც და ინჟინრისთვისაც და მაგას ვფიქრობ, უბრალოდ ყველაფრის გადმოცემას ნამდვილად ვერ მოვახერხებ. მიმართულებების მიხედვით, თუ მიმართულების, მაგალითად კაშხლებთან და ჰიდროტექნიკურ ნაგებობებთან მიმართებით. ბატონ აკაკის ვთხოვდი.
ანუ ეხლა ბატონმა დავითმა ძალიან ბევრ საკითხს გაუსვა სხვათა შორის. ხაზი რაზედაც მე მინდოდა რომ ესე ვთქვათ გვესაუბრა რა და ფაქტია რომ აი ჩემთვის მაგალითად მაინც ძალიან სერიოზული საკითხია ის რომ ძალიან გაზრდილი არის ხმელეთზე და ნაკადის ჩამონადენის კოეფიციენტი. 0.8-1 1000-ზე არის საუბარი ერთთან მიახლოებულია ეს იმას ნიშნავს რომ ზედაპირული ნაკადები მოცულობა გაზრდილია დახრილობა ძალიან მკვეთრია შესაბამისად იქ ასახელებენ იმასაც რომ შეუღწევადია ქანები აი წმინდა გეოლოგიური თვალსაზრისით იგივე პირველადი ფორიანობა მეორადი ფორიანობა აი ჩემთვის ეს უფრო ესე ვთქვათ მნიშვნელოვანი საკითხი არის დღეს ბატონო დავით ამიგეთ იმიტომ რომ რეალურად 61%-მდე არის ხმელეთზე და ნაკადი გაზრდილი და რეალურად სწორედ რაზედაც ვშიშობთ ჩვენ და შეიძლება რისკ ფაქტორად მართლა ჩამოგვიყალიბდეს მეწყრული პროცესების გააქტიურების კუთხით სწორედ ეს გახლავთ. ამიტომ, როდესაც იქ აორთქლების ინტენსივობა შედარებით გაიზრდება, შესაბამისად ზედაპირული ჩამონადენის მოცულობა გაზრდილია, რა პროცესთან გვექნება საქმე. აი ამ მეწყრული პროცესები შესაბამისად როგორ გააქტიურდება. თვითონ აი შესაბამისად აი ამ გრუნტის თვისებები წმინდა ფიზიკო-მექანიკური რეალურად აი იმიტომ ვსვამ აი ამ საკითხს ყოველთვის რა რომ ჩვენ ძალიან მნიშვნელოვანი კვლევები ჭირდება იმისათვის რომ ესე ვთქვათ ჩვენი დავიკმაყოფილოთ ესე ვთქვათ მოთხოვნა აი ამ საკითხებთან დაკავშირებით. ეთახმებით ბატონო აკაკი ერთი რაღაცა მინდა ერთი რეპლიკა მინდა ბატონო დავით ბატონო აკაკი ბატონო შოთა მე სიმართლე რო გითხრა ის რაც ახლა ჩვენ დავიწყეთ საუბრები დაწყებული სეისმიკიდან დამთავრებული გეოლოგიაზე სულ მაგ ესეთი ძალიან უცნაური განცდა მე ვფიქრობ რომ 2015 წელს ჩვენ იგივე შეკითხვებს ვსვამთ და კვლევებს აკეთებენ ახლა აი სიმართლე რო გითხრათ აი აქ გავაჩერებდი კომენტარების გარეშე ვთვლი რომ ნებისმიერი ყოველ შემთხვევაში გარემოზე მოქმედების შეფასების პროცედურა მოითხოვს რომ ეს კვლევები ყოველთვის იყოს წინასწარ გთხოვთ ქალბატონ თეა დავუმატებდი რადგანაც მეწყებზე ჩამოვარდა საუბარი და კვლევების რელევანტურობასთან დაკავშირებით ჩვენ მივიღეთ აი ბატონი ლაშაც არის შვილი ჰიდრავლიკის ანუ ემბრეიკ ანალიზ სცენარიო დაახლოებით ეს არის ანალიზის არის სცენარიო არ არის ისა ეხლა კვლევა რომელიც ეხლა გაკეთებული ქალბატონო ნინო დაახლოებით აპრილშია დამთავრებული ანუ ეხლა გაკეთდა ეხლა გაკეთდა და იქ არის ერთი საინტერესო რამ. მე კომენტარს არ გავაკეთებ, უბრალოდ შედარებისთვის ციფრებს გეტყვით. ლაშა დამიხმარება თუ შემიშალა ზუსტი ციფრი, იმიტომ რომ არ გამიხსნია ეს ფაილი ახლა და იქ არის ერთ-ერთი, თქვათ, რომ წავიკითხეთ, გადავავლეთ თვალი აი ამ ახლად გაკეთებულ კვლევას, რომელიც არის შტუკის, ასე თქვათ, ქოლგის ქვეშ ამ კომპანიის თქვათ, გაკეთებული. და იქ არის ორი რამდენიმე სცენარი არის განხილული, ჩამოთვლილია, მაგრამ განხილული ორი სცენარია თუ არ ვცდები, ახლა თუ აღარ მახსოვს, იმიტომ რომ კარგად უნდა ჩავიხედო. და ერთ-ერთი არის მეწყრებზე. მეწყრები მიწისძვრაზე საერთოდ ლაპარაკი აღარ არის, იქ რაც არის გაკეთებული, არის კრიტიკას ვერ უძლებს, მაგრამ აი მეწყრებზე არის ერთი საინტერესო რამ გაკეთებული, რომ 500,000 ჩადის. ესე იგი, სცენარი არის ესეთი, რომ 500,000 ვარდება კაშხალში 9,000,000-ია უკვე აწეული? ანუ ასეთ რაღაცას აქამდე გვიმტკიცებდნენ 200,000. 9,000,000, ნუ მაქსიმალურზე დაახლოებით ეს არის ხო, ლაშა თუ არ ვცდები. და კი, მან 9,000,000-ზეა საუბარი, თუმცა სხვა დოკუმენტებში ჯამში 8,000,000 კუბამდეა მეწყრული სხეულის გაძიებული მეწყრული სხეული. კი. სცენარია, რომ მაგალითად მოხდა ასეთი რამ, რომ თქვათ 9,000,000 ჩავიდა უცებ მოწყდა მეწყერი. ო, აი ეგ საინტერესოა. ხო, dam break სცენარიო, რომ ესეთი რაღაც. მოწყდა, ასე თქვათ, მეწყერი, ჩავიდა რეზერვუარში,
და აბა რამდენი არის ტალღა? რა სიმაღლის არის ტალღა? აი გვაინტერესებს. ან გათვლით რა სიმაღლის არის? ლაშა, მითხე თქვი რა სიმაღლის იყო ტალღა მე. აქ არის საუბარი მხოლოდ 1 მეწყრის მოწყვეტის შემთხვევაში, ანუ იქ რაღაც კუმულატიურ ეფექტებზე ლაპარაკი არ არის და ტალღის სიმაღლე 25 მეტრზე მეტი გამოვიდა. ოღონდ ახლა მომისმინე. შეება აქვს რომ კაშხალთან ეს ტალღა ხრება და მეტრანახევარს უდრისო. ესეთი სცენები. ასეთი სცენარი. ანუ ახლა ელემენტარულად გააჩნია რა მოცულობა ჩამოვიდა და საიდან მოწყდა და ასაგებია. ეგ პრობა სად არის? მასალებში ბატონო აკაკი, ეს უნდა ინახოს. ახლა დამთავრდაო კაცო აპრილში. ეხლა არის მასალებში მეტრული ზონები გაფრინდაშვილი სტრუქტურა ხო შეისწავლა და არ უდეთ ეგ საიდუმლოა ეს? შეიძლება დავასრულო, ეხლა იწება დავასრულებ რაღაცას. ისმეთ გავტონთე. ეხლა ნახეთ. ესე იგი ჩამოვიდა და 28 მეტრის ტალღა წარმოშვა, რომელიც თურმე იქამდე მოდის და მეტრანახევარი ცხება. ესეთი დაცხრომა არ ვიცი სასად, რომელი მათემატიკური ფორმულით ნახეს ან რა რით არის გაკეთებული ეს ვერ გავიგეთ. მაგრამ მე რეალურ ციფრებზე მაქვს ახლა ლაპარაკი. ესე იგი ვაგდებთ 9 მილიონი კუბს და გვაქვს 28 მეტრის ტალღა მხოლოდ რეზერვუარში წარმოშობილი, ხო? ეხლა ოფიციალური რა, ანალოგი რაც ხდება ხოლმე ბუნებაში. და რაც მოხდა ვაინიუნტის კაშხლის დროს. 9 ოქტომბერს 1963 წლისა 260 მილიონი კუბი მეტრი ჩავიდა მოწყვეტით მონტე ტოკის აი ამ ფერდიდან და ჩავიდა გაავსო რეზერვუარი. აბა თქვით რამხელა იყო ტალღის სიგრძე? ტალღის სიმაღლე წარმოშობით 200 მეტრი. და ეს იყო ზუსტად ის რომ 2000 ადამიანი გარდაიცვალა მაშინ. ეხლა მითხარით, თან იქ რომ ნახე რაც იყო ვაინიუნტის კაშხლის დროს პრობლემა, როდესაც თქვათ იმ გეოლოგებმა, ძველი ინჟინერებმა ვერ დათვალეს და ვერ გამოთვალეს ეს იყო რა პრობლემა, რომ ხშირად მოздით ხოლმე ეს, რომ ვერ დათვალეს რა მაშინ. სიჩქარეს კი არ აქვს მნიშვნელობა, რა სიჩქარით ჩადის მეწყერი რეზერვუარში. აჩქარება როგორი აქვს, მაგას აქვს მნიშვნელობა. ამიტომ ასეთი რაღაცები ხდება. ეს კი პრაქტიკა გაქვთ ასეთი ვაინიუნტის კაშხლის შემთხვევაში და რატომ მოდელირების დროს მხოლოდ 28 მეტრია, თან ორჯერ მეტი მასას უშვებენ მოდელირებისას, ესე იგი კაშხლის რეზერვუარში და 28 მეტრია მხოლოდ ტალღის სიმაღლე. აი ასეთი ძალიან საინტერესო იქნებოდა ახლა რა მათემატიკით, რა ფიზიკური მოდელით და როგორ მიიღეს ესეთი მაჩვენებლები, ეს ერთი. და ნუ ახლა აღარ გავაგრძელებ მიწის რაზე, ამიტომ ჩვენ აქედან გამომდინარე მეთოდოლოგია ხომ მოცემულია ქალბატონთეა მაგ დოკუმენტში. მეთოდოლოგია და ახლა ნახეთ როგორი რაღაცაა ქალბატონი იცით რომ სულ ამას ამბობთ რომ თქვენი კოტლეტი ბოდიში თუ ახლა ძალიან ისეთ შედარებას გავაკეთებ ხო რომ თქვენი კოტლეტის ხარისხი, როდესაც თქვა გატარებული ხორცის ხარისხზე არის და როგორ გაატარებთ იმ ხარისხზე არის დამოკიდებული, ხო ესია რა? ანუ თქვენ აი ამ დოქს საიდან მოსდებთ, ასე ვთქვათ, საიდან გავუკეთებთ სახელურს, აი დავესესხები ჰიდროლოგებს, არა? ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ამიტომ შეიძლება მეთოდი ისე მოარგოთ ამოცანას, გაჩნია ვინ აკეთებს ამას და რა მონაცემებით აქვს და იქაც წერია რომ მონაცემებიო არა გვაქვს, ანუ კვლევებიო არ არის. როგორ ხო, აი ვიტყვი მაგაზე თუ შეიძლება. მოკლედ პირველში საინტერესო რა არის რომ კვლევა დასრულებულია 7 აპრილს 2021 წლის ეს მოდელირება და შტუკის გაკეთებულია ანუ ტექნოლოგიურად ყველაფერი როგორც ჩანს რიგზია მაგრამ აი ხორცის თემა მონაცემები მიღებული აქვს საქართველოსდან და ღიად წერენ ამ იმაში რა ქვია რეპორტში რომ ეს მონაცემები არ არის გამოსადეგი მაგალითად მათ არ ქონდათ ხეობის რელიეფი და გამოიყენეს ის გლობალური რელიეფი რომელიც ჩვენ რო გამოვიყენეთ მოდელირებისთვის 100 ბოდიში მოვიხადეთ და რამის მუთვრიმი დავარქვით მაგ რელიეფის გამო ქუთაისის შემთხვევაში დრონებით გააკეთეს რელიეფი თუმცა აი ქუთაისში რო მაღალ რეზოლუციან რელიეფში შედის ეს წყალი აი მან სასაზღვრო პირობებია საინტერესო 30 მეტრიანი რეზოლუციაში ნატარები წყალი როგორ იქცევა და იმდენად უვარგისი მონაცემები გაუგზავნეს აქედან რომ ღიად წერენ რომ
Google Earth-იდან შეეცადნენ მონაცემების გაუმჯობესებას. ჯერ Google Earth-ი როგორი ზოგადი პროგრამა და იმის საშუალებით რომ აუმჯობესებ მონაცემებს, ესე იგი აქედან გასაგებია რა წავიდა. ამიტომ როცა საუბრობთ რომ უცხოელი სპეციალისტები ჩაერთვებიან, კი ბატონო, ძალიან კარგია, უბრალოდ საყრდენი მონაცემები მაინც საქართველოსდან მიდის და ესეთი კატასტროფული მონაცემები მოდის, როგორც ჩანს, რაც ღიად წერია ამ რეპორტში. და დასათაურება როგორი არის ამის ბოდიში? არ მახსოვს სათაური. Downbreak scenario. აი კიდევ რა არის საინტერესო, ჩამოთვლილია ეს რამდენიმე სცენარი, რამ შეიძლება დაანგრიოს ქვედან ამახხვანის კაშხალი და რამდენიმე სცენარია განხილული, მათ შორის სეისმური და იქ წერია რომ აი გამორიცხულია სეისმურმა ეს დააზიანოს. მათ შორის ნახსენებია საბოტაჟი, მაგრამ საბოტაჟი რა თქმა უნდა რატომღაც განხილული არ არის. და სეისმურის შემთხვევაში უშვებენ რომ აი შეიძლება რაღაცა 5 მეტრიანი ზედა ნაწილი მოინგრეს და აი ამ 5 მეტრიან მონგრევაზეა მთელი დანარჩენი კვლევა ჩატარებული და აი ეს 5 მეტრიანი მონგრევა ამ კაშხლის შეიძლება 6 მეტრიანი იწევს ქუთაისში წყლის მატებას რიონის ტალვეგიდან დაახლოებით 5-8 მეტრის დონეზე და აი ამ უხეში მონაცემების საფუძველზე გლობალური მონაცემების საფუძველზე ისეთ ლოკალურ რჩევებს იძლევენ რომ აი ეს ქუჩები დაიტბორება, ეს არ დაიტბორება, იქ მეტრანახევარი იქნება წყალი, აქ 2 მეტრანახევარი და დამბა უნდა გაკეთდეს 2 მეტრანახევრიანი ქუთაისშიო. თუ რაღაც ნაპირსამაგრის ამუშავო. ერთ სიტყვით, როგორც ჩანს ეს უცხოელი სპეციალისტები შეეცადნენ რომ რაღაცნაირად სახე შეენაჩუნებინათ. ამიტომ ღიად დაწერეს რომ ეს ყველაფერი ეფუძნება არასრულ ზოგ შემთხვევაში გამოუსადეგარ მონაცემებს რომელიც აქედან მიაწოდეს. ეხლა აწირო ვითვლით რომ არ არის ჰიდრაულიკური მოდელირება გაკეთებული, გვეტყვია რომ უცხოელებმა გააკეთეს, ნამდვილად ქვია ეგეც სათაური, მაგრამ რომ ჩავიხედებით შიგნით, ნახავთ რა ხდება სინამდვილეში. და დანარჩენები მონაცემები ვერ მიაწოდეთ. იმიტომ რომ მონაცემები ვერ მიაწოდეს, არა, კვლევა არ არის ჩატარებული. არა, კამპიუტერია, ერთი წუთი. მე რატომ მიკვირს და გეტყვით რატომ? ეს ნიშნავს რომ ვისაც დაევალა რომ ეს ინფორმაცია უნდა მიეწოდებიათ, მას საერთოდ არ ქონია ურთიერთობა სპეციალისტებთან და არც გამოუძიებია ნაკვლევი მასალები რა არის ხეობაში. თქვენ არ დაგაუწყდეთ რომ იქ არის არსებული ჰიდროტექნიკური ნაგებობები. გვარკვევი ბატონო დავით, ლაჯანურიცა გვაქვს, გუმათიცა გვაქვს და სერიოზულად ამ ხეობაშივე გვაქვს. და ვარციხე, რიონი ბევრი გვაქვს. ამის გარდა ამ ორივეს ლაჯანურსაც, გუმათსაც გაუკეთდათ ახალი გარემოზე ზემოქმედების შეფასების ანგარიშები და თქვენ წარმოიდგინეთ რომ ენერგოპრო რომელსაც ეს ევალებოდა ძალიან დეტალურად შეისწავლა თვითონ ის ყველაფერი რაც კი ამას ეხებოდა. შეიძლება ზუსტად ახლა ნამოხვანის ნაწილი არ შეუსწავლია, მაგრამ სინამდვილეში სრულ სურათს მაინც ალბათ იძლევა. დამატებითი კვლევის უკვე გამოჩნდებოდა, კიდე რა დამატებითი კვლევები იყო გაკეთებული. მე უბრალოდ ვთვლი, რომ ეს საკმაოდ სერიოზული უპასუხებლობაა. ახლა დამბრეიკ ანალიზის რაც გააკეთეთ. რა არის? დამბრეიკ ანალიზის ვერ გავიგე? განხილვა სად? ეკითხება ბატონი დავითი. არა, მან ძალიან საინტერესო მონაცემები ბრალია ის. ლადირით არ იყო გადაღებული ტოპოგრაფია მთლიანად დაწყებული საწყისი იმიდან ბოლომდე? საიდან სადამდეა გადაღებული თუ შეიძლება მითხრა? მადლობა. კარგი, მე რო წაიკითხავ მითხარი რა. კარგი. მაგრამ მე მაინც ჩემს აზრს არა, რაზე ვამბობ, უბრალოდ დაურეკე ვინც ჩემი თანამშრომელი კითხულობს, ახლა დამბრეიკ ანალიზი და იქ არის 23 კვადრატული კილომეტრი არის გაკეთებული ლადირით გადაღება და ტოპოგრაფია იყო აქედან მოწამული.
ის რომ კი, ანუ ქუთაისის შემთხვევაში არის დეტალური რელიეფი, მაგრამ ხეობის ზეით ხეობიდან ტვიშ ქვით არის. არ ვიცი ბატონო ჩემო, მე შეიძლება არსებობს ეს ლიდარის მონაცემი, მაგრამ ბატონო არ გამოყენებული. დაწერეთ ეს შენიშვნები თუ შეიძლება ეს შენიშვნები დაიწეროს. ეს ძალიან მნიშვნელოვანი შენიშვნებია ბატონო. დაწერეთ, იმიტომ რომ ჩვენ ქალბატონი ნინო და ჩვენ საუბრობთ, იყო ნესკრაზე იყო აი ესეთი შეხვედრები და შემდეგ უამრავმა ადამიანმა და იქ ორი ადამიანის ის არის შენიშვნები დადებული. გახსოვს ნინო ესეთი და ძალიან მადლობელი ვიქნები თუ ესეთ შენიშვნას დაწერთ. თუმცა ეხლა რაც მითხრეს ეხლა არის ჩატარებული გადაღებულია ტოპოგრაფია, გაკეთებულია სწორედ დრონის მეშვეობით არის გატარებული და ის არის და კილომეტრაჟს დამიდგენენ რამე წერია ნახევარი დამიდასტურეს რომ ნახევარი მილიონი კუბური მეტრის ვარდნაზია რეალურ მეწყერზეა გაკეთებული და იმ მეწყერიდან კაშხლამდე დისტანცია ზუსტად გაზომავენ ეხლა აი სწორედ იმ 500 მეტრზე ამგონი საუბარი. ამას მარტივად ჩვენც დავთვლით და ბატონო თქვენც უნდა დაცვალოს 25 მეტრიანი ტალღა თუ იმ რამდენიმე კილომეტრია კაშხალთან რამდენი კილომეტრი გახდება ეს ტალღა. მაგას ვაკეთებ და შემიძლია მე ელემენტარულად დავთვალო. მაგას იგივე მეთოდოლოგიით. კი. არა, მე მაგის რომ მეთოდოლოგიაც უნდა ვნახოთ ბუნებრივად. ამიტომ ძალიან მადლობელი ვიქნებით. მე ალბათ მოგვიწევს ყველა ამ თარგმნა, ყველა ამ შენიშვნის ინგლისურად და თუ თავიდანვე ინგლისურად მოგვაწოდებთ, კიდევ უფრო კარგი იქნება. დავაზუსტებ თუ შეიძლება. ჩვენ ძალიან კრიტიკულები ბევრ შემთხვევაში ალბათ შეიძლება გამოვჩდეთ და უნდა გამოვჩდეთ. რა თქმა უნდა, ნინო, მე ძალიან სერიოზული. აბსოლუტურად, მე ნესკას მაგალითი გავიხსენე კიდევ ერთხელ 30 გვერდზეა დაწერილი ერთ-ერთი ადამიანის შენიშვნები ამ სადგურზე და კაშხალზე და ყველაფერზე, კონსტრუქციაზეც. ჩვენ ესეთი გეგმა გვაქვს ხა უკაცრავად შენიშვნას გავაკეთე. ეხლა მანდ არის შედარებები ზუსტად ბუნებრივი, რაც არის ძალიან კარგი და ძალიან კარგი გაკონტროლებელია, როდესაც შენ ბუნებრივი მოვლენა გაქვს, ბუნებრივ პირობებში მომხდარი და რა ხდება, ანუ შედეგიც გაქვს და როდესაც თქვენ მოდელირებას აკეთებთ და მოდელირებას ადარებთ ბუნებრივ პირობებს. აი ეს არის ძალიან საინტერესო და თქვენ შეგიძლიათ თქვენივე გამოთვლების ვალიდაცია აწარმოოთ რეალურად მსგავსი ბუნებრივი მოვლენებით. აი ეს არის მნიშვნელოვანი და ზუსტად ეს არის მაკონტროლებელი, როდესაც თქვენ თქვენი მოდელირების ვთქვათ შედეგებს შეამოწმეთ და აი ამას აუცილებლად ჩვენ დავწერთ. მეცაც გეტყვით, ყველა ამ კვლევაზე, რომელსაც ჩვენი ინსტიტუტი განიხილავს, ვთქვათ, იგივე გეოლოგიურ კვლევას, იგივე ტექტონიკას, იგივე სეისმოლოგიას, იგივე ჰიდრავლიკურ მოდელირებას, იგივე ჰიდროლოგიურ პრობლემებსაც და ასე შემდეგ, ჩვენ ასევე ცალკე გავაკეთებთ Zoom calls აუცილებლად და გავალთ ასევე ონლაინში და განვიხილოთ ამ კვლევებს სათითაოდ, რათა ჩვენი არგუმენტაციაც იყოს არა მხოლოდ დაწერილი და აუცილებლად ამას წერილობით სახით ინგლისურად მოგართმევთ, არ არის პრობლემა ჩვენთვის ეს. მე ქაბდონთია მარტო თქვენ არა, საერთოდ ვფიქრობ, რომ ყველას უნდა ვთხოვოთ, იმიტომ რომ საქართველოს მოძრაობა აგრეთვე აპირებს თავისი ექსპერტების მეშვეობით დამატებითი, ასე ვთქვათ, დეტალურად გაიაროს ყველა ის საკითხი. ჩვენ კიდევ ბევრი ორგანიზაცია გვესწრება, რომელიც აგრეთვე გააკეთებს შეფასებებს იმ დოკუმენტაციის, რაც არსებობს. უბრალოდ ერთი მომენტია, რომელზეც მე მინდა ვთხოვო ყველას, როცა ვიწყებთ მუშაობას, წინასწარ განვაცხადოთ, რომელ დოკუმენტს ვკითხულობთ და რას ვაკეთებთ, რომ ვიცოდეთ, რომ რომელი დოკუმენტი გვჩება განხილვის გარეშე. ანუ ვინ ვერ მოკიდა რომელიმე დოკუმენტს, რომ დამატებით ვთხოვოთ ვიღაცას, ვთხოვოთ, რომ დამატებით კიდევ ვინმემ წაიკითხოს რაღაც დოკუმენტი, იმიტომ რომ არ მოხდეს ისე, რომ ყველა ერთ და იგივე დოკუმენტებს კითხულობთ და რაღაცა დოკუმენტის კითხვა ვერ მოვახერხებთ. იმიტომ რომ მასალა საკმაოდ დიდია. მნიშვნელოვანია, ხალბატონო, რაც გძანეთ ახლა. ძალიან სწორი იქნება, რომ ერთმანეთში ყველა დაინტერესებულმა ჯგუფებმა გადავინაწილოთ ფუნქციები. ახლა ჰიდროლოგიაზე მე ბატონი აკაკის იმედი მაქვს და მისი ჯგუფის, ბატონ ბეჟანს მინდა ვთხოვო, რომ მან გადახედოს კვლევებს და მოკიდოს ხელი, რომელ მონაკვეთებს მოკიდებენ და განიხილავენ და ასე ყველა სათითაოდ ვიცოდეთ, რომ აი ეს ჯგუფი ამზადებს ამაზე დასკვნას, ეს ჯგუფი ამაზე და ნელ-ნელა შევავსოთ
ყველა დასკვნები რომ სწორად იყოს გაკეთებული. ბატონ შოთასთან მინდა თხოვნა გავაკეთო, რომ მაინც ვთხოვო მას დამატებით, მე ვიცი რომ ეს საკმაოდ რთულია და ბევრია, ის რაც მან უკვე თქვა დასკვნაში, რომ რეალურად ეს კვლევები რაც კი იყო საქართველოში გაკეთებული, ისეც კი არ არის ბოლომდე გამოყენებული. მოდით დაველოდოთ კიდე ახალ სეისმის კვლევას 1 ივნისისთვის და საბოლოო ჯამში მერე გავაკეთოთ ანალიზი ბატონშოთა კიდევ ერთხელ, იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ პირველი ჩვენ უნდა დავყოთ პრიორიტეტებად რა არის მნიშვნელოვანი გადაწყვეტილების მისაღებად საბოლოო ჯამში. პირველი ეს არის სეისმიკა, ჩემი აზრით, მერე მოდის გეოლოგიური და გეოლოგიური პროცესები, თუ მეშლება შემისწორებ, მერე მოდის ჰიდროლოგია, რომელიც ძალიან მჭირდება და სერიოზულ პრობლემას შემოაქვს და ყველაფერი ეს უნდა იყოს ასახული რისკებთან მიმართებაში. იმიტომ რომ აზრს ვერ ვხედავ ზოგადად რამის მშენებლობისა, თუ ჩვენ სწორად არ აგვაქვს გააზრებული, რომ ერთი ადამიანიც არ უნდა დაიღუპოს. აი, ამას ვამბობ, რომ ჩვენი პოზიცია უნდა იყოს აქედან გამომდინარე და ზოგადად შეიძლება თუ არა. ეს ამაზეც უნდა გავცეთ პასუხები ალბათ ყველა. გთხოვთ ხალბატონ ნატა, რა შეკითხვა გქონთ? მე როგორც არასპეციალისტი და იურისტი, მე ვარ ადამიანის უფლებებზე უფრო ორიენტირებული ამ წუთას. და მინდა პირდაპირ ძალიან დიდი მადლობა გითხრათ თქვენ, რომ ესეთი ჩვენთვის ღირებული, უძვირფასესი, კოლორიტი, განძი ქართული დღეს მე მაგალითად გავიცანი ბატონის შოთა, მე არ ვიცნობდი და მიხარია რომ არსებობს ბატონის შოთა ჩვენთვის ამდენად ესეთი ნათელი სურათი რო გვაჩვენეთ, ჩვენ ამდენი ხანი ამაზე ვდაობთ და მსგავსი რამე არ გქონია. და თქვენც ქალბატონო თეა. უღრმესი მადლობა, რომ ესე საფუძვლიანად ყველაფერზე გცემთ პასუხს. ეხლა ჩემი კითხვა რაშია? თქვენ რაც გვაჩვენეთ წითელი, ყვითელი ლურჯი, სამკუთხედები, წრეები, რაღაცები, მე რაც შევხედე, რაც არ უნდა კვლევა დაიდოს, ეს ჩემი შეხედულება არის თუ არა მართებული მან გესის აშენება. არის თუ არა რისკი და რამდენი პროცენტია თქვენი ხედვით ბატონო შოთა რისკი რა კვლევაც არ უნდა იყოს იმის მე რომ იქ ჩაშლილია, წითელი ხაზებია, რამ უნდა გაამაგროს ეს ქანები, მე გეოლოგიურ ტერმინოლოგიას ვერ ვიხმარ. არსებობს საფუძვლად რამე დაედოს იმას, რომ აია გარანტირებულად მოგცემ თუ ამას დაიცავთ, ამას, აგესი რომ აშენდეს, ის მოსახლეობა, ვინც ჩვენს ტერიტორიას იცავს, განწირული არ იქნება. ძალიან დიდი მადლობა და მიხარია რომ არსებობს ჩვენი ქვეყნის დასაცავად. შეიძლება? კი ბატონო. აი თქვენ რა კუთხით ახარ ჩართული ამ ჩვენს საქმიანობაში? მე ვარ ინოვაციური წარმოების იურისტი, საწარმოთა ცენტრში იურისტი და ვიცავ ჩემს ტერიტორიას, მინდა რომ თუ ეს გესი არ იქნება რენტაბელური საქართველოს მოსახლეობისთვის და არ იქნება მომგებიანი ზარალზე ნუ გავთვლით ხვის მილიონებს და მინდა რომ ვიყოთ დაცული ყველა სიცოცხლე ნებისმიერი თუნდაც ის ერთი ქალბატონი მაკა ვინც არის მისი უფლებებიც იყოს დაცული. აი ამ არსებობს მთელი დასკვნები, მთელი სამუშაოები, აი თქვენ თუ ამ სამუშაოებს გაიცანით, თქვენი აზრი რა არის ამასთან დაკავშირებით როგორც იურისტის? ჩემი აზრით, იმდენი შავი ხვრელია, აი როგორც იურისტის, მე აგერ მიდევს ეს ხელშეკრულება და რო წავიკითხე ეს ხელშეკრულება, უბრალოდ შემრცხვა რომ მე ვარ საქართველოს მოქალაქე. არის ეს ხმა. ბატონბეჟან, მე მინდა ბატონინო, ერთი შეკითხვა მაქვს ბატონ შოთასთან და ქალბატონ თეასთან. თუ შეიძლება. ქალბატონო თეა და ბატონ შოთა. ერთი თვის წინ იქ იმ სადაც ახლა უკვე უნდა იყოს წყლის სარკე ჩამოთვა მეწყერი. ნუ ტელევიზიაში გვითხრეს რომ უნიშნელო არისო. 8 საათის განმავლობაში წმიდავდნენ. ნუ აჩვენეს მთა, აჩვენეს თუ დაახლოებით შეიძლებოდა მარკუთხედის წესით, მარკუთხედის ნახევარის წესით იმის გამოანგარიშება. უბრალოდ არ ემართქენ, იმიტომ რომ მეთქი ვიღაცა კომპეტენტური ამას გააკეთებს. ხო შეიძლებოდა თუ 8 საათს წმიდავდნენ იმ ერთი 4 მეტრიან გზას, ესე იგი შესაბამისად დიდი, ნუ არ ვიცი როგორი მოცულობის იყო.
იმ აი ამ მეწყერის საფუძველზე ხო შეიძლებოდა რაღაც ანგარიშის გაკეთება. ის მეწყერი რაც ჩამოწვა პირდაპირ უნდა ჩასულიყო წყალში თუ წყალსაცავი თუ ყოფილიყო. ახევარ მილიონზე არის ლაპარაკი ახლა იმ დათვლებში რაც ზუსტად მაგაშია აპრილში არის წარმოდგენილი მილიონი არის მოდელირება და ის კიდე ნაღდი იყო პირდაპირ შეიძლება ნაღდი გასაგებია რა თქმა უნდა ყველაფერი ანგარიშება პირდაპირ მოდელირება იმიტომ კეთდება რომ უნდა იქნეს არა როცა გაქვს რეალური სურათი აბსოლუტურად იმას შეიძლება სხვა ისენი გაჩვენოს. აი მეწყერი შეიძლება ზოგიერთმა კომპანიამ 8 საათი წმინდოს, რომელსაც შეიძლება 1 საათი ჭირდებოდეს. არა, გაწმენდა არაფერ შუაში არის. საუბარია მოცულობაზე, საუბარია სიმაღლეზე, აჩქარებაზე. ბატონებო, თუ შეიძლება ბატონიშოთა გასცემს პასუხს და შემდეგ ყველა მიმსჯელებს. გავხსნით პასუხი. ბატონო თეამაც იცის მაგ მეწყერი. როიცის მაგას ლაპარაკო, ბაბა, რო არ ვიყოდე. ადგილზე აქ ნანახი, რა ხდებოდა. ზუსტად მაგაზე ლაპარაკო. თუ მე მეკითხებიან ერთი სიტყვა მაგას. ეს ბატონო შოთა, ეს აუცილებელი. ძალიან მარტივად გადაწყდება თითქოს სადავო საკითხი. ერთი ბეწო ღელე სოფელი ხახიეთა ერთი ბეწო ღელე არც თუ დიდი მასა 100 კაცი დაახჩო რა მნიშვნელობა აქვს მილიონი იქნებოდა 5 მილიონი მასე მიდგომა არ არის სწორი სწორია სწორი ხახიეთა არის ფაქტიური მასალა წადით ბატონო და დაახეთ ეს ადგილი ერთი ბეწო რაღაცა რომ მორაკრაკებდა და რო ჩამოინგრა ეს წყალი საკმარისი გახდა იმისათვის რომ ერთი სოფელი დაემარხა თავისი ყველაფრიანად რაზე ლაპარაკობთ რაზე დავობთ არ დავობთ არა ბატონო შოთა რატო დავიწყეთ იცი ეს საუბარი რომ მე გარკვეული პერიოდი მუშაობდი დურუჯის ღვარცოფელზე ყვარელთან დურუჯი ნე დიახ მე არ ვარ მაგის სპეციალისტი ნამდვილად ვარ როგორც ინჟინერი რო დამჭირდა ნახე რომ ეს რაც მოდის დაუშვათ მთებიდან კავკასიის მთებიდან საერთოდ ეს ყოფილა 4 ნაირსახეობა ამის მიწა მშრალი ქვიანი წყლიანი და შესაბამისად არა იმატებს წონაც იკლებს გარკვეულ პერიოდებში ხო იმიტომ ვიძახე რა ეხლა თქვენ რო იძახეთ რომ სუსტი ქანებია და ანუ იცით რა ქანებია რა შეიძლება იქ წამოვიდეს ისაც ვიცით შესაბამისად მანძილი თუ იცით ფერდობის იმის წონის გაგებას არაფერი პრობლემა არ უდგას იმიტომ ვიძახე კიდევ ერთ დავამატებდი აი რომ ამბობენ ხოლმე რომ მეწყრები გადასარევად შესწავლილია და კარგი მეთოდები და ასე შემდეგ და ასე წავიკითხეთ ის თქვათ ხა ისე არ ყოფილა ჰაერზე კი არ საუბრობთ რაღაც განხილული არის 6 მეწყერი სულ ну კიდევ ერთხელ ვამბობ რომ აი ამ დეტალებში გავაკეთებთ ცალ-ცალკე თქვათ ზუმებს და შევალთ თქვათ რა პრობლემებია ამ კვლევებში თუნდაც ამ 6 შესწავლილი მეწყერის პირობებში და ძალიან კარგი მაგალითი გვაქვს აი მაჭავარიანის მეწყერთან დაკავშირებით ზუსტად რა უნდა გაკეთდეს რომ მას კარგად შესწავლილი დაერქვას მით უმეტეს როდესაც იგი დინამიკაშია და ეს მეწყრები თქვენ რაც თქვათ შესწავლილი აქვს ეს არის დინამიური მეწყრები ან მოძრავი მეწყრები ეხლა რაც შეეხება ფერდების სტაბილურობას რაც არის უმნიშვნელოვანესი მთლიანად ხეობაში იმიტომ რომ იქ სად მოწყდება მეწყერი როდის ჩაისახება და რა მოხდება ეს საერთოდ განხილული არ არის ან ფერდების სტაბილურობა საერთოდ აი ამ ხეობის არ არის განხილული და არ არის შესწავლილი აი ეს არის პრობლემა და ესე ხა სეისმოლოგიაში უმძიმესი პრობლემებია რომელიც აი ახლა თქვათ რაღაც პირველი იმის იქნებოდა ველოდებით რა იქნება პირველი იმის მოკლედ დიდი სამბით იმიტომ რომ რაღაც ვალიდაციას აკეთებენ და რის ვალიდაციას აკეთებენ ვერ გავიგეთ ეს ერთი და ჩვენ მასალებს ითხოვენ და რა ვიცით არიციან რას ითხოვენ ეს მეორე მესამე
თქვათ იგივე მეწყებთან ამხელა პრობლემაა, ჰიდრავლიკურ კვლევებზე ამხელა პრობლემაა და ასე შემდეგ, ხო? ანუ ჯამში კომპლექსურად ვიღებთ ასეთ პრობლემას, რომ რეალურად კვლევები არ არის ჩატარებული და საფრთხეები ბოლომდე შეფასებული არა. ბოლომდე კი არა, საერთოდ პროცენტული რაოდენობა არის ძალიან მცირე ამ საფრთხეებისა შეფასებული არარეალურ კვლევებს. გამოდის, რომ ეს საფუძვლიანად შეისწავლოთ, ხო? ისეთი საფრთხეებია, ქვეყანას ან იმ ინვესტორსაც აი ამ პრობლემებსა და მდგრადი სტრუქტურაში. იმიტომ რომ თუ გაიზარდა საფრთხე, მაშინ კონსტრუქციის თქვათ კონსტრუქციაც უნდა შეიცვალოს, იმიტომ რომ უკვე მის მდგრადობას შექმნება პრობლემა და რამდენად არის საინჟინრო გუნდი მზად, თან ინვესტორიც, რომ ამხელა კონსტრუქცია, ასე ვთქვათ, უფრო მეტ დაპირთვებზე გათვალოს, ხო? აი ეს არის საინტერესო. რაიცა, ჯერ ჩვენ დავდოთ ჩვენი მასალები, კავტონთეა. და მე ვიფიქროთ, ისინი რამდენად იქნებიან ამისთვის მზად. სად ეხლა მიჭისრას, რომელსაც თქვენ 0.3-ზე თვლით 10,000 წელიწადის მოლოდინის პერიოდით, რომელიც არის დამტკიცებული, რაც არ უნდა მიმტკიცონ აქ. ხო, რამდენიც არ უნდა გვიმტკიცონ. რამდენიც არ უნდა მიმტკიცონ, ხო? რომ გარემოს დაცვის სამინისტროს გაცემული აქვს 2020 წლის თებერვალია ეს თუ იანვარი აღარ მახსოვს, მაგრამ აი ამ დროს აქვს გაცემული გარემოს დაცვითი ბრძანება, სადაც გადაწყვეტილება შავით თეთრზე წერია, რომ ბატონი შოთა გაიგებს კარგად 10,000 წელში თურმე დაახლოებით 0.06% არის იმისი ალბათობა, რომ 0.3-ს გადააჭარბებს, ესე იგი, რომელიმე მიჭისრის, თქვათ, ეფექტი იმ რეგიონში, ხო? ან დაახლოებით, ესე იგი, 0.3-ზე შეიძლება 4 და ისეთი ცუდი გრუნტებია თან იქ, რომ 0.3-ზე შეიძლება მაგნიტუდა 4 და 5-იანმაც გამოიწვიოს და მაგნიტუდა 5-იანმაც. ხო, ეს ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია, როდესაც ჩვენ საინჟინრო გადაწყვეტილებაზე გვაქვს საუბარი. და როდესაც თქვენ ამ თემაზე საუბრობთ და მეუბნებით, რომ 0.3-ზე მაქვს 10,000 წელში ან ფაქტობრივად ასეისმურად აქვს გამოცხადებული მთლიანად რეგიონი ამ გადაწყვეტილებით, ხო? ძალიან კარგად ხვდება ახლა ნებისმიერი სეისმოლოგი მიხვდება ახლა მე რაზე მაქვს საუბარი, არა? და გეოლოგი, რომ ეს რეალურად არის რეგიონის ასეისმურად გამოცხადება. ახლა მითხარით რო დაიდოს რომ 0.3-ზე კი არა, თანამედროვე სტანდარტებით ის 1.5 ჟეზე უნდა იყოს დათვლილი, აი მაშინ როგორი კონსტრუქცია უნდა დათვალოს და რა დაუჯდება იმ კონსტრუქციის ბეტონი ინვესტორს ან არმატურა თუნდაც. აი ამაზე არის ზუსტად. სამწუხაროდ ბატონო კავტონთეა, აქ ამ საზოგადოებაში ვინც ახლა ვარ ჩეკრებილების ზუმში, ამაზე პასუხს ვერავინ ვერ გაგცემს. არა, გაგცემთ კავტონთეა. დავითი გასცემს, ბატონი გაგცემთ, იმიტომ რომ მაგაზე უმარტივესი არა. რაც რა ჩემთვის არის ცნობილი და მე ვთქვი რომ მე ნანახი მაქვს გათვლები და ალბათ პირველ ივნისს მე მაქვს დინამიური გათვლები ნანახი 0.5-ზე 5 მაგნიტუდაზე და 53 მაგრამ ეს არ არის თავარი დამასრულებია ნებისმიერ შემთხვევაში კრიტერიუმი დინამიური გათვლების, სტატიკური გათვლების შემდეგ სამგანზომილებო მოდელისთვის არის რომ არ უნდა წარმოიქმნას გამჭიმავი ძაბები, კრიტერიალური გამჭიმავი ძაბები, ან და კრიტერიალური კომშვითი ძაბები. სწორედ პროფილი ნაგებობის, აი გრავიტაციული კაშხალის დგინდება მაგის შესაბამისად. თუ აღმოჩნდება, რომ შესაბამის რაც იქნება დადგენილი, არ ვიცი, მე ყოველ შემთხვევაში ხო, მე რაც ამაკ ნანახი, იმაზე გეუბნებით, რომ პროფილია შესასვლელი, მაგას მოითხოვს ყველა და მაგას არც გააკეთებენ, იმიტომ რომ გამორიცხულია მდგრადობის თვალსაზრისით პრობლემა იყო შექმნილი. ჩვენ საბოლოოდ, ბოდიში ხდი დავასრულებ. ყველამ უნდა ვნახოთ, აი სწორედ დინამიური, სტატიკური გათვლების შედეგები, იმიტომ რომ ნაგებობის უსაფრთხოება გინდება სწორედ ამ კრიტერიალური მახასიათებლების საშუალებით. ჩვენ არცეთ ზონაში ნაგებობის, არცეთ ზონაში არ უნდა გქონდეს ისეთი ძაბოები, დეფორმაციები, რომელიც არ შეიძლება და დაუშვებელია. ეს არის მიდგომა დიდი კაშხლების საერთაშორისო კომიტეტი, ეს არის ნორმა, ეს არის გნებავთ ამერიკული სტანდარტი, ეს არის გნებავთ შვეიცარიული, ფრანგული თუ სხვა ქვეყნების, რაც არის ყოველ შემთხვევაში ნათქვსენები იმ ხალხის მიერ, ვინც აი სწორედ სტატიკურ და დინამიურ გათვლებს ამ სამგანზომილებო მოდელის გააკეთებს. ამიტომ ამაზე ნამდვილად
შესაბამის აჩქარებებს, შესაბამის მაგნიტუდას მათზე იქნება დათვლილი და ჩვენ შევამოწმოთ ყველა წერტილში შესაბამის ზაბებს და დეფორმაციებს, როგორც კუმშვით, ისე გაჭიმვას. ბატონო, ერთი ფოტი მე მინდა მეორედ ვისმენ ამას ბატონი დავითისაგან და ეხლა ძალიან დიდი პოტიში, მაგრამ უნდა შეგისწოროთ ბატონო დავით, რომ თქვენ მეორედ თქვით, ანუ spill ქვია ამას ინგლისურად, წამოგცდათ, ესე იგი საანგარიშო აჩქარება. ერთი იყო 03 ნუ ეს კიდევ ეს არის განმოსდაცვის გადაწყვეტილებაში დაწერილი და მეორედ ამბობთ 0.53 ჟეს და ამბობთ 0.5 ჟეს. ბატონო დავით, თქვენ რა გონიათ 0.5 ჟე დიდია? ერთი წუთით, მაშინ ხრათ 0.5 ჟე არ არის დიდი, მე გეტყვით მაგალითად მაშინ აი ეს კაშხლები, რომელიც არის მაგალითად რაჭაში, გრუნტის მასალის კაშხალი, რომლის დანგრევის პრეცედენტი მსოფლიოში არსებობს, მე ვიცი ის როგორ იყო დათვლილი მაგალითად სეისმურ დათვისას. მაგრამ მე გეუბნებით, რომ ნებისმიერ აჩქარებას, რაც გვითხრეს და დაკვირდნენ, ქალბატონი ნინო ესწრებოდა, ბატონი აკაკი ესწრებოდა, რომ 1 ივნისს წარმოადგენს საერთაშორისო გუნდი, არც ვიცი ვინ მონაწილეობს, გვითხრეს რომ არიან ამერიკელები, იტალიელები არიან, შვეიცარიელები არიან, მე დავეკითხე დიდი კაშხლების საერთაშორისო კომიტეტის თავმჯდომარე სეისმურს ბატონ ვილენს დავეკითხე და მან მითხრა რომ ის იცნობს, მაგრამ გვარი არც ერთის არ დამისახელა, მან მითხრა ზუსტად რაც მითხრა. მე გეტყვით ვინ არის? არა, გეტყვით ერთი წუთით, მე იმ ადამიანს ვენდობ, იმიტომ რომ მათ კმევით თქვენი გვარი განასრულებიათ, მან ესეთი სიტყვა ეხლა dream team, აი ზუსტად ეს სიტყვა მითხრა. ვინ არიან? მე ნამდვილად არ ვიცი. მართალი გითხრა და ეხლა მე იმ ადამიანს ვენდობ, იმიტომ რომ იმ ადამიანს აქვს შესწავლილი ყველა ნაგებობა, გრავიტაციული ტიპის კაშხლი მიწის მთელ მსოფლიოში. ის არის ამ კომიტეტის თავმჯდომარე და 35,000 კაშხლის მასალაუდებთ. კიდევ ერთხელ გიმეორებთ ბატონო დავით, ტრაფარეტული სიტყვები, კიდევ ერთხელ გიმეორებთ, რომ ის რომ ვიღაცა ძალიან მაგარია, არაფერს არ ნიშნავს ჩვენ დარგში. თქვენთი არ ვიცი მაგალითად, ეხლა მაგაზე დავა როგორ მადლობა თქვენ ქალბატონო თეა. 0.5 ჟეზე მაგარი თქვენთვის გამოვიდა და რა ქვემას მათ ქვენინეთ ეს დავამთავრებინეთ რა. მე დავამთავრებინეთ და მომეცი საშუალება დავასრულო. ქალბატონო ნინო ჩაერიეთ ქალბატონო. ქალბატონო თეა და ბატონო დავით. დავამთავრებინეთ საშუალება ელაპარაკეთ. დავამთავრებინეთ დავასრულო აზრი. მე გკითხე. ბატონო დაასრულეთ აზრი, მე ბატონო დავითი დაასრულოთ აზრი. მე ვიტყვი. რა გონიათ თქვენ 0.5 ჟე და თქვენ მეუბნებით რომ მაგარი ტიპები აკეთებენო. მე გეტყვით ამერიკაში ვინ აკეთებს. პენსიაზე გასული ნორმ აბრაჰამსონი, ძალიან მაგარი ინჟინერია, რომელმაც ხვეწნით დაურეკა ჩემს კოორდინატორს, რომ მასალა მომწე არაფერი არ აქვს. იცით ეს თქვენ? თუ ლეცა მეილები გადმოგიგზავნოთ. მათ კმევით რა. ბრავო, მადლობა. მეილები გადმოგიგზავნოთ ბატონო დავით. და ტრაფარკეთს გითხრათ, თურმე ძალიან მაგრები არიან და აგენტს ნინო წერეთელი, რომელიც ქართული გუნდის წარმომადგენელია, შენი მასალა მომიცი, იმიტომ რომ არაფერი არ ამაქვს. ბრავო ქალბატონო თეა. ქალბატონო თეა თუ შეიძლება ემოციის გარეშე. დავასრულებინეთ ბატონო დავით. მეც შემიძლია ლაპარაკი და მეც შემიძლია სიტყვის გაწყვეტა. შუბლის დამისმინეთ, კითხვა დამისვით, ხო სწორია? ხო უნდა გიპასუხო. მე გონია თუ არა დიდი 0.5 ჟე. 0.15 ჟე. რაჭის ავტოშოქზე მოხდა 1991 წელს. რაჭის ავტოშოქზე. მაგრამ 5-იანზე. ფანატიზმის გარეშე. ხო. ფანატიზმი კი არა, გეუბნები ამას თუ შეიძლება ერთი წუთი დაასრულო. ქალბატონო თეა და მე დაიოკო. თქვენ დაიოკეთ. შუბლის დაგვი გაწყვეტილი არ მაქვს. 55 ჟე მოხდა მაგნიტუდა 5-იანზე. აი რომ არიცით გიხსნით, რომ 0.5 ჟე ბევრი არ არის. და თქვენ გითხარით მეთქი ქალბატონო თეა? გითხარით სადმე რომ ბევრია მეთქი? ძალიან მაღალ ჟეზე ვთვლითო. ერთი წუთი, თქვენ თქვით, რომ ძალიან მაღალ ჟეზე ვთვლითო? არ მე ხო პარლამენტში ასე ისაუბრეთ ჩანაწერი მე რაც ნახეთ გეუბნებით იგივე და ჩანაწერი არ შეიძლება ნახოთ შეიძლება ეხლა კიდე ამბობთ რომ ყველაზე dream words თიმი არის რაც მითხრა და მე არ ვიცი ვარკაც არ ვიცნობ თქვენ დაასახელეთ ვიღაცა თუ გაქვს დაწერეთ მაგი რომ ეს ადამიანი არის პენსიაზე და არაფერი არ იცის პენსიაზე თუ არ არის კაცო ვიცნობ იმ კაცს მე
ძალიან კარგი და მეც მივუწვევ იმას ვინც მითხრა რომ dream team-ი არისო, აი ესე მითხრა და მაგიტო ვამბობ, მე არც ის ვიცი ვინ არიან. აქ dream team-ი უკაცრავად, კოლეგებო. რა უპასუხეთ რა. არა, ალბათონი არ მიტყვია მე რომ 0.5 და 0.53 ჟე არის მაქსიმალური. მე ვთქვი კიდე ერთხელ რომ გავიგოთ რომ ეს ყველაფერი შემოწმება კაშხლის დაძაბული დეფორმირებული მდგომარეობის ეს გარეშე ვერ ამოწმებთ F უდრის MA-ს ბატონო გავიგეთ. ერთი წუთით რა მართა გავიგეთ თუ შეიძლება მოგცემენ შესაბამის ჟეს როცა მოგცემენ და შესაბამის იმას ის ჯგუფი ვინც დათვლის ამას ხო ჩვენ ნახავთ შედეგს ეს არის დაძაბული დეფორმირებული მდგომარეობის ნაგებობის თუ არ დააკმაყოფილა კრიტერიუმები რითაც ფასდება უსაფრთხოება და ეს არის როგორც კუნშოაზე ისე გაჭიმვაზე აი ამ შემთხვევაში ვიტყვით რომ რაც თქვენ თქვით პროფილი არის შესასვლელი გეომეტრია შესასვლელი და ოპტიმალური მოსაწევი სწორედ ეს იქნება გაკეთებული ეს არის ერთადერთი გზა რომ შესაბამისობაში იყოს დატვირთვა გეომეტრიასთან ეს არის ელემენტარული რომელიც პირველ კურსზე ვასწავლით ბავშვებს ბაზარს შემოთ განსხვავებთ რამენად აქ სეისმოლოგიების ვივართ და ასაგებია ხალხთეა თუ შეიძლება ეხა მე მომეცით სიტყვა ორივე ძალიან დიდი ბოდიშით მოხდით კამათობთ იმაზე რაც არ გინახავთ არც ერთს და არც მეორეს და უკაცრავად და საზოგადოება შეექმნება აზრი რომ თითქოს ან ერთმა იცის ან მეორემ არ ვიცით ხო რას დადებენ ჯერ რაზე ვკამათობთ ალბათო მე არ ძალიან დიდი ბოდიში ვიცი მე ვიცი რაზეც ვკამათობ ძალიან დიდი ბოდიში ალბათო ნინო ერთი წუთი შეგახსენებთ რომ აი ის რასაც დებენ არის გამოქვეყნებული უკვე კონფერენციაზე იმისი რა ქვია იმას ამერიკის სეისმოლოგია იცით როდის დაიდება როცა ოფიციალურად გამოქვეყნებული იქნება დაწერილი და გადმოცემული და ვინ რას დადებს კონფერენციაზე არ არის მისაღები კიდევ ერთხელ ვამბობ ნუ კამათ ერთი ან მეორე როცა ხაბატონთეა სანამ აი არ ვნახა შავით თეთრზე დაწერილს ვერ ვირწმუნებ ვერაფერს ამიტომ მოდით ნუ ვკამათობთ იმაზე რაც არ მინახე არა ის რასაც ორჯერ ვარაუდობთ ორივე თან ერთი სხვა ვარაუდობ ბატონი დავითი ამბობს მე რეაქცია მაქვს ხალბატონთეა მე მესმის ახალი ნაშრომი მე რო არ მინახე მე ვნახე გაცვლა გრევამდე მიყვანილი ვნახე მოდელირებაში ნაგებობა ბატონო დავით კიდევ ერთხელ მოგიწოდებთ თქვენს და ხალბატონთეასაც რომ ნუ ვიკამათებთ იმაზე კაი ვამბობთ აზრს ნუ ვამბობთ აზრებს სანამ არ წავიკითხავთ და კიდევ რაც მთავარია მე მინდა ყველასთვის გასაგებად თქვა ჩვენ დღეს ვაპარაკობდით სეისმიკაზე საუბრობდი და მე პირველ რიგში ბატონ შოთას მინდა დიდი მადლობა უთხრა და რატო იმიტომ რომ მან მოგვიტანა ის ანალიზი რაც უნდა იყოს უკვე გამოყენებული და მე ვშიშობ რომ ეს შეიძლება არ იყოს ისევ გამოყენებული იმიტომ რომ აქ იყო გაკეთებული სრული ანალიზი რა იდება კატალოგებში რა დევს უკვე კატალოგებში და როგორ არის კონკრეტული სეისმიკა კონკრეტულ იმ ადგილას სადაც აპირებენ მშენებლობას აქედან გამომდინარე ყველას მათ შორის მთელ საზოგადოებას ვისაც ხელ ეწიფება თუ ვინმეს აქვს რამე კონკრეტული კომენტარი სპეციალისტს ვთხოვ კიდევ ერთხელ ყველამ წავიკითხოთ ის დოკუმენტები რაც არის მოცემული ხოლოდ და ხალბატონმა თეამ ძალიან დიდი მადლობა მინდა მას პირადად უთხრა იმაზე რომ ვიცი რომ ისი მთელი გუნდი ახლა მუშაობს ამ დოკუმენტებზე ძალიან დიდი მადლობა მინდა ბატონ აკაკის და ბატონ შოთას უთხრა იმაზე რომ ვიცი რომ აგრეთვე ბევრი გუნდები მუშაობენ ამ თემებზე და მინდა ვთხოვო ბატონ ბეჟანს რომ ბატონი ბეჟანიც იყოს უნივერსიტეტის გეოლოგიაც იყოს მაქსიმალურად ჩართული ამ დოკუმენტების ნახვაში იმიტომ რომ მე არ გულისხმობ რომ ჩვენ ესე სწრაფად დავდებთ დასკვნებს
ამ დოკუმენტებს უნდა დაკითხვა, გაანალიზება და შემდეგ დასკვნების გაკეთება. და ყველაზე მთავარი, ერთადერთი, რაც ჩვენ შეგვიძლია დღეს გავაკეთოთ. სად ჯერ კიდე ვერ ვხედავ დამატებით მასალას, რომელიც უნდა იყოს. აი ეს ბატონო დავით, გახსოვთ თქვენ, არაერთხელ გვითქვამს პირდაპირ ღიად, რომ ეს უკვე უნდა ვთქვათ, თუ რას ვერ ვხედავთ რაღაცებს და ეს უნდა იყოს დანახული. უბრალოდ კიდევ ერთხელ უსვამ ხაზს. ცოტა არ იყოს მიკვლევს, როცა გარემოსდაცვითი გადაწყვეტილება არის გაცემული და მე მიმტკიცებენ, რომ ყველა დოკუმენტი გარემოსდაცვის სამინისტროში იყო წარდგენილი. ჩვენ ეხლა ვარკვევთ, რომ კიდე რაღაცა კვლევებს ვაწევთ ნელ-ნელა. მიუხედავად იმისა, რომ არაერთხელ მithქვამს, რომ გარემოსდაცვის სამინისტროს ეწერა პირობებში, რომ დამატებით კვლევები უნდა წარმოედგინათ, ამაზეც კი პროტესტ გამოთქვამდა თვითონ გარემოსდაცვის სამინისტრო. არა ბატონო, არ დაგვიწერეო, ეწერეთ, ვიცით. რომ ეწერათ, რომ კვლევებს მეწყერებზე დამატებით რაღაცებს თხოვდნენ. და ვიცი ბატონო დავით, რომ არ შეიძლება, რომ თუ არ გაკეთდა ბოლომდე ყველაფრის წაკითხვა, ზეპირად ლაპარაკი, არაფერზე არ შეიძლება და ვინ, ვის, როდის, რა შეუკვეთა, ან ვინ იქნება მონაწილე, ამაზე ცალკე ვისაუბროთ. იმიტომ რომ ვფიქრობ, რომ ყველაზე მთავარი ჩემთვის მაინც არის სწორი background ინფორმაციის მიწოდება. მე ვხედავ, რომ background, აი მთავარი ის ფუძე, რაზეც უნდა იყოს დაყრდნობილი კვლევები, ეს არ არის აღნიშნული იმ დოკუმენტაციაში, რომელიც დღეს არის სეისმიკასთან დაკავშირებით. თუ ვცდები შემისწორეთ. ბატონო შოთა, დასკვნითი სიტყვა თქვენ და დავასრულოთ ეს ზომი. მე თუ მომცეთ მე ერთ სულს ბატონ შოთამდე. მაშინ თქვენ ბატონო დავით და მე ბატონ შოთას მინდა რომ ვთხოვო რომ დაასრულოს. ბატონო, კი, მოусმინოთ. ბოდიშოთი, მე ძალიან უამრავი კვლევა არის კიდე ჩასატარებელი. და თუ პრაქტიკას გადავხედავ და ეხლა აი ესეთი ნაგებობი მშენებლობის პრაქტიკასთან ალბათ მე შედარებით უფრო მეტი გამოცდილება მაქვს, იმიტომ რომ რეალურად ესეა მუშა დეტალური დიზაინამდე გრძელდება კვლევები დეტალურ დიზაინამდე. ამიტომ ის რაც იყო ნათქვამი, რომ გეომეტრიის ცვლილება მოხდება თუ არა. გეომეტრიის ცვლილება მოხდება, იგივე რაც ბატონმა აკაკიმ ბრძანა, ფილტრაციული შესწავლება შეიძლება მოგცეს, რომ საცემენტაციო ფარგლი გაკეთდეს 200 მეტრიანი სიღმით და მოითხოვოს ამას. ამას ჩვენ შეგვიძლია დეტალურ დიზაინის ეტაპზე, ესე იგი მუშა ნახაზების ეტაპზე ეს კვლევები უნდა გაგრძელდეს. ასეთი კვლევები მერეც გრძელდება მშენებლობის ეტაპზე, მაგრამ აქედან ვამბობ, რომ ჩვენ და ზოგიერთი კვლევები მაგალითად ხო ჩვენ შეგვიძლია იგივე მე არაფერს ვამბობ იგივე მეთოდიკაზე მშენებლობის მეთოდიკაზე და ნაგებობის ტიპზე და მშენებლობის ტიპზე რაც ასევე მნიშვნელოვანია ეს კვლევები ყველა გაგრძელდება სწორედ მშენებლობის ეტაპის დაწყებამდე თუ დაიწყო მშენებლობა აი სწორედ იმ ეტაპამდე იქნება დაწყებული ამიტომ ჩვენ იმ კომისიის მუშაობის დაწყების დროს თქვი რომ აი ესეთი საზოგადოებრივი მონიტორინგი ალბათ უნდა განხორციელდეს მეტიც ჩვენ ბევრს საუბრობთ მაგრამ ნაკლებად საუბრობთ იმ ფაქტორებზე რომელიც ასეთი ტიპის კაშხლების გრევაზეა გრევა შეიძლება გამოიწვიოს ის ფაქტორები დღეს საერთოდ არ გვიხსენებია ჩვენ ვახსენებთ იმ დატვირთვებს რომლიდანაც ჯერჯერობით საბედნიეროდ არასდროს არ დანგრეულა არც ერთი ბეტონის გრავიტაციული კაშხალი და ის კვლევები ამიტომ ჩვენ დაგჭირდება დამატებითი სხვადასხვა მიმართულებით ადამიანების მოძიება ექსპერტების ვინც აი ამ სხვა ანგარიშებს და სხვა მოთხოვნებსაც წამოაყენებს აი ეს მინდოდა მეთქვა მადლობთ მე კიდე ერთხელ ვამბობ ბატონო დავით პირველ რიგში ჩვენი გადასაწყვეტი მარტო არ არის და ვთვლი რომ ჩვენ დავიწყეთ ძებნა დავიწყოთ იქედან რომ იმისთვის რომ საბოლოოდ იყოს გადაწყვეტილება მიღებული ვაშენებთ თუ არ ვაშენებთ ჯერ რამდენიმე ფუნდამენტალური კვლევაც ბოლომდე უნდა იყოს ამიტომ ბატონ შოთას მე ვთხოვდი
კიდევ ერთხელ ვამბობ, ჩვენ უნდა დავუბრუნდეთ ჰიდროლოგიასაც, ჩვენ უნდა დავუბრუნდეთ მეწყერსაც. მე უკვე შევშფოთდი, როცა ქალბატონმა თეამ ახსენა, რომ სულ 6 მეწყერია შეფასებული. მე არ მინახავს, მაგრამ ჩვენი მონაცემებით იქ 17-მდე კერა არის და იმ ბოლო მიწისძვრის მერე კერები იყო გაჩენილი კიდევ. ბატონო შოთა, გთხოვთ. ძალიან საინტერესო იყო დღევანდელი შეხვედრაც, წინანდელი სკროლი. ახლა დავიწყებ იმით, რომ ქართული აზრი არის ძალიან მარტივი. ასჯერ გაზომე და ერთხელ გაჭერი. ჩვენ რას ვიხილავთ ახლა? მოვიდა ვიღაცა თუ რაღაცები, ვისაც მიაჩნია რომ გადაწყვეტილების ერთპიროვნული მიღების უფლება აქვს და შემოგთავაზა უკვე ჩამოყალიბებული ერთპიროვნულად გადაწყვეტილი პროექტი. ახლა ამ პროექტს უყურებთ, მეორეჯერ თქვენ საერთოდ მჟღავნებთ ამაზე. ჯერ ერთი უმთავრესი მასალა არ არის გათვალისწინებული, რაც შეეხება მიწისძვრებს. უმთავრესი მასალა, რომ ერთი მეწყერმა 100 ადამიანი სიცოცხლე იმსხვრბლა, არ არის გათვალისწინებული. ნაცვლად იმისა, რომ იყოს პროექტი, რომ გჭირდება ენერგია, არის რიონი ძალიან კარგი წყარო და შემოგთავაზან ალტერნატივები. ერთი ალტერნატივა ამას მე საერთოდ გამოვთიშავდი. იქ სადაც ადამიანის ეკოლოგიის და ასე შემდეგ რისკის საკითხი დგება. არ გვინდა ჩვენ ასე პროექტი. საერთოდ გამოვთიშოთ ეს პროექტი. არ გექნება დავა ეს გაწყვიანდება 17 მეტრი იქნება, 27 იქნება, დიდი იქნება, პატარა იქნება. ისე ის ვაიონტები ვითხრათ, იტალიელები ძალიან კარგად სწავლობენ ყველაფერს. ვათვის აბსოლუტურად მოულოდნელი იყო, რომ ის მეწყერი ჩავარდა იმხელა მეწყერი, რომ ძალიან გრია, გრავიტაციული კაშხალი ძალიან გრია და 3000-იანი ქალაქი გაანადგურა. არ გვინდა ეს რისკი არსებობს, რამდენიც არ მოგემტკიცოთ თქვენ ახლა რომ აი შევისწავლით და იმას გავითვალისწინებთ და მას ვერ გაითვალისწინებთ. მიწისძვრას ვერ გაითვალისწინებთ, რა შეუძლია მიწისძვრას. ვერც იმას გაითვალისწინებთ, რამდენი მაგნიტუდა იქნება, ვერც იმას როდის იქნება, მაგრამ ის კი არის რომ თუ იქნება, საშინელებას გამოიწვევს. ესეა. ამას არ უნდა მტკიცება, ამიტომ საზოგადოებამ გადაწყვიტოს ბოლოს და რა, რაღაცა ჯგუფა, რომელსაც ახლა რაღაც თანამდებობები უკავია, ან რაღაცა მოწონს, იდეა მოწონს რაღაცა. დაინახოს საზოგადოებამ რა რისკი არის იმაში, რასაც მოვიდა რაღაცა სამშენებლო კომპანია იმით კი არა, რომ ესე არა თუ ისე. არამედ ესე უნდა ავაშენოთ, კიდევ ეს უნდა ავაშენოთ, ჩვენ ამას გავითვალისწინებთ და თურმე ეხლა უნდა შეისწავლოთ. რაც უკვე შესწავლდა, ისეც არ არის გამოყენებული და ეხლა უნდა დაიწყოს შესწავლა. ასეთი არის ჩემი ისე რომ ეს ასჯერ გაზომე, ერთხელ გაჭერი. გავზომოთ ასჯერ, გავირჩიოთ ყველაზე უფრო უხეფათო იქ რომელი იქნება, რომელიც ჩვენს მოთხოვნებებს პასუხობს და აკმაყოფილებს და ის გავაკეთოთ. რატომ რა ვიჭიდაოთ ერთმანეთს? არ მესმის. კიდე დავითან და მე ვფიქრობ, რომ ჩვენ არ უნდა ვიჭიდაოთ, პირიქით, ჩვენ ვართ ის საზოგადოება, რომელმაც უნდა საბოლოო ჯამში ზოგადად ყველასთან ერთად, მთელ ქართულ საზოგადოებასთან ერთად მიიღოს გადაწყვეტილება. და მთავარი რაც არის, ყოველთვის უნდა ვიყოთ მაქსიმალურად ობიექტურები. და ის რომ თქვენ ბრძანებთ ბატონშოთა, რომ ჯერ ისეც კი არ არის შეფასებული, მე ახლა გამახსენდა, რომ უნდა ჩავიხედო 2015 წლის გარემოს ზემოქმედების შეფასების ანგარიში, რომელიც პირველი იყო, რა ალტერნატივები შემოგთავაზა და ამაზე უნდა დავიწყოთ მშენებლობა.
იმიტომ რომ გარემოს ზემოქმედების შეფასების ანგარიში ითვალისწინებს, რომ ალტერნატივები უნდა იყოს შემოთავაზებული, სხვადასხვა ვარიანტების პროექტების და პირველადი შეფასებები უნდა არსებობდეს. ამიტომ მოდით ამაზე დავასრულოთ და კიდევ ერთხელ ვამბობ, არ ვამთავრებთ, აგრძელებთ საზოგადოებრივ განხილვას ყველა იმ დოკუმენტების, რომელიც ჩვენ ხელთ არსებობს. დიდი მადლობა ყველას. მადლობა ყველას. ბატონი გაგო, შეიძლება თქვენ